მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ორი სტუმრით ვართ წარმოდგენილი. პირველი არის გიორგი ჯანელიძე, მადლობა გიორგის სტუმრობისთვის და მეორე არის ტატო ბაციკაძე, რომელიც წარმოადგენს გიორგი კალატოს. გიორგი კალატოზი გახლავთ სადა? ჰოლანდიაში, სადაც წამლისთვის წავიდა და უფასო ბოზებისთვის. ეს მინდოდა რომ ხალხმა იცოდეთ და კომენტარებში ყოველთვის დაუწეროთ ხოლმე რის გამო მინდის გიორგი კალატოზი უცხოეთში, მაგრამ არა უშავს ესწრებით თუ ჩვენ უშუალოდ. გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით. ჯანე შეგვითხარ რომ 100,000-ზე მოვალო კიდევ. 128-ზე ვიყავით შეთანხმება. ტექნიკური ხარეზია. მაგრამ როგორც ქველმოქმედება, ისე ჩათვალე ჩემი აქმოს. დიდი მადლობა ამ ქველმოქმედებისთვის. მე ის მაინტერესებს კალატოზი რატო ჩაითვალა რომ ბოზები უფასოდ ყავს იქ. ხო, ან სადმე არიან ბოზები უფასო ბოზები სადმე არიან. რამდენიმე აქედან წაიყვანა. მაგალითად ვინ? არ ვიცი ხა ლუდი ვის უყავს, მე რა ვიცი. და იქ არიან ჰოლანდიაში არის უბნები, სადაც უფასო ბოზები შევ. არა, გადაგდებული ბოზები არიან. აჰა. ანუ სახალხო გამომუშავებენ, მე გადმოყავთ ხოლმე აქეთ და ეს არის ქველმოქმედი ბოზები შეიძლება ერქოს ამას. შენ როგორ ახარ? ბოლოს რო ვიყავი, კარგი ამბები ხდებოდა, ერთი ევროპის ჩემპიონატზე გავეთ, მეორე მატორი ჩაგიგილზეს თუ რაღაც. ბედნიერია. ის მატორი დღემდე დადის იდეალურად. აი, რავი, ჰაერში დაფრინავს. ეხლა კაი ამბავი გაქვს, სახლს ვათამაშებთ YouTube-ზე რა. ვიღაცები ათამაშებენ, აი მანქანები ისა. ბინას ალბათ. ბინას, სახლს. იმიტომ ვიღაც სახლი იყოს. 60 კვადრატულ ბინას ვათამაშებთ, რომელიც არის სრულად გარემონტებული. სად? აუ, ამაზე ხა ლოკაცია არ მოეწონება. დიღომში. რატო დიღომსაც შნობერჩოდ? პირობები რა არის? რა უნდა? პირობები არის შემდეგი, აი ხა ივლისიდან უკვე ვიდეოები რო დაიდება, იქ იქნება 9 მინიშნება. მოიცა. არა, პირობა არის საეჭვო კაცის გამომწერად ყოფნა რა, ეგ არის მთავარი პირობა. და მინიშნება ათამაშებ თუ, ანუ ახე რენდომ გათამაშება თუ მოიგოს ტიპმა იმენა? რენდომ გათამაშება. და მინიშნება დროშისა. რენდომი როგორ არის? რენდომი გამო. არა, ადამიანმა თავისი მიხვედრით. ხო, მაგას გულისხმობ. ეგ არის. თავსატეხია, არაფერი რენდომია. თავსატეხია. არაფერი, რენდომია, ოღონდ ამ რენდომამდე არის თავსატეხი პატარა. არა, מחარ ერთ წამი რენდომს მოიგოს ვიღაცამ თავისი მოიგოს არის ძალიან ცუდი სიტყვა. ტიპმა უნდა დაიმსახუროს. მოიგოსა დაიმსახუროს. ანუ გამომწერი უნდა იყოს და მოგებაში მაგას ვიდეოებს რო უყურებს გულისყურით აუცილებლად მიხვდება ის რა მინიშნებებია და უბრალოდ იზავს. და ვერ ვიტყვი ასე. რა უნდა გააკეთოს მაგას ვერ ვამბობთ. ვერ ვამბობთ, ხო რა, თვითონ მიხვდება. სახს მიაგნოს არ არის, იმიტომ რომ დიღომი რახან თუ ესე იგი მიგნებაზე არ იქნება. ონლაინ დიღომი არ გინახავს ბოლოს. ტატო, ვირტუალური გამოცანები იქნება, ანუ სირბილი არავის არ მოუწევს არის. ყველას შეიძლება მონაწილეობის მიღება მსოფლიოს ნებისმიერ წერტილიდან. შიშობისად შეუძლია მონაწილეობის მიღება. ჩვენიერი, ძალიან კაი. აი, ხო არ გადავიდეთ ჯანელას მოწვევის რეალურ მიზეზზე ხო არ ვილაპარაკეთ. 60 კვადრატული სახლი საკმაოდ შეძღებული. ძესიტიში მინიმუმ ბიჭო. რა ძესიტიში? რამდენია ძეში? შენ გვენდა 60 კვადრატული. ვერ ძესიტიში. 20-ში 20,000 ღირს, 60 კვადრატული ღირს 20,000. პისეტიში. მინიმუმ პისეტიში. კარკასი. გარემონტებული. გარემონტებული უფრო ძვირი. უფრო ძვირი აღი. ავეჯი არ არის რა. მე რა, სადღაც გარემონტი. როგორია უკვე თბილისის სახლების ნანახი გაკვალ პერიოდში? $600 700. არა, $600. კარკასი ღირს 900. მე კერძო სახში რო ვარ, მიწებით ვითვლი რა, აი ეგრე კვადრატული მიწა. საბურთალოზე ზოგი არის სახლია 2,000 ღირს კვადრატული. კომლებით ითვლი ხა. $100 თუ ღირს კვადრატული, მგონია რომ ყველგან $100 ღირს კვადრატული. ეგრე არ არის. სამწუხარო. 100 კომლი მინიმუმ არის ახლა ხალი დასახლებული. 100 კომლიდან რამდენი ბოლია მოყ? კი არა და რამდენი ის არის? კომლი ერთ კაცს არნიშნავს, ხო? ოჯახს, ანუ იმენა კომლი არის რა. შეიძლება ვიღაცამ სტატისტიკა გააფუჭოს ბოზურად და ერთ სახლიდან ერთი ფეჩი აანთოს და მარტო ცხოვრობდეს. და კომლში ითვლება. მაგაზე არ დავფიქრებული. ფიქრება მაგას. აუცი. დაგემატათ. მაგითო ვიყავით ბევრი მაშინ, აი კომლებით რო ითვლით. თვითონ კომლი 5 კაცი იყო რა. ბევრი როდის ვიყავით ჩემ. როდის მიიღო ეგეთი პერიოდი ბევრი ვიყავით. იოსებ ვარსწმაშვილის დროს. ის დროს? არ არსებული პიროვნება. რაც შეეხება დღევანდელ რეალურ სტუმრობას, მე უფრო ვარ სტუმარი, იმიტომ რომ ეს დერბის ხალხი არის. აქედან, და არც ერთ სირბილი არ უყარს.
მეგონი თქვენ უნდა თქვათ ეგ, ხო? შენგან უხერხული არ არის, იმიტომ რომ მე არასდროს ყოფილი ვარ დერბში. ტატო, როგორც თანაწამყვანმა თუ შეიძლება სადავეები აიღო ხელში. რა გინდათ ახლა რა თქვა ვერ გავიგე. აი, რაც ხდება, ვაფშე, კალატოზების გარშემო ფარდა რო ახადო. მაგიდის დერბში გამოცხადდა კონკურსი, სადაც ხალხსაც მოკვდავებსაც შეუძლიათ მონაწილეობის მიღება. დერბში, ხო, რამე დერბში. ტატო დერბმა წინა მოგებების შემდეგ მარცხი განიცადა, ანუ ესე იგი ტატოს დამარცხება შესაძლებელია. თუ ამის გამო ვინმე თავს იკავებს, რომ ტატოს ვერ დავამარცხებ, ტატო დაბერდა. იმაზე მეტად 3 წლით დაბერდა, ვიდრე მაშინ იყო დერბში. და დაყლევდა კიდე. ეხა არის დერბილი. ტატო. მაშინ დერბს იგებდა და ეხა არის ჩვეულებრივ დერბილია. ბეთანხმები ბოლომდე ყველაფერში. გამოცხადდება ანუ გამოცხადებულია კონკურსები. კინო საქართველოსთან 12 აფიშასთან იდგება ველიჯანა. ეგ ინფორმაცია ვიცით მართლა ვინმე წამყვანებმა. მე ეხლა რა საუკრიფე ეგ მოვყევი და ტატო მიწის და ხმას არიღებს ეს კეთილ ველიჯანა შემოვიდეს, კაი ვიტყვი, იქიდან გამომდინარე, რომ აღარ ეტევა მოპედები ჩემთან ეზოში. არა. 4 ქალაქში არის კონკურსები და არის ცოტა ნაჩქარებად გაკეთდასავით, ანუ გვიან დაანონსდასავით. და მაგიტომ არ არის ინფორმირებული ხალხი. ხო, რახან გაძლევ საშუალებას ინფორმაცია მიეწო. რახან წინა წელს ვიცით ბევრმა თქვა, რომ გვიან გაიგეს, როგორც კონკურსები იყო, მაგით ერთი კვირით კიდე გაგრძელდა 29 ივნისამდე არის მიღება ანკეტების და 4 ქალაქშია თელავში, ქუთაისში, ბათუმში და თბილისში. თარიღები დავაკონკრეტო 8-9 ივლისია თუ როგორც მახსოვს თელავი. 21-22-ია ქუთაისი, 24-25 ივლისები ოღონდ არის ბათუმი და მე ბოლოსკენ არის თბილისი. ზუსტად ხა სად უნდა მოვიწერო? ლინკი იქნება აღწერაში ამ ვიდეოს. არის მოცემული. დიდად ეწერება, დიდად რა ჩვეულებრივად ეწერება, რომ მაგიდის დერბის კონკურსანტების ლინკი 2 დაბლა იქნება ჯიყრება და მაგას რო დააკლიკებთ, გაგეხსნებათ ახალი ლეველი მაგიდის დერბის სარეგისტრაციო თუ სხვა რაღაც დოკუმენტი. მე მიყევით ინსტრუქციას. ანუ როგორც მივხვდი ეს ბოლო 15 წუთია ვინმე საუბარში ხوار ჩაე როგორც მაქვს უბრალოდ ამბობ ლაპარაკობდა კაც შესული იყო ეშხში აღწერა შეგხვდი კაი ხო ერთ დავაკონკრეტებ რომ შეიძლება ბევრმა ადამიანმა ეგეთი ეჭვი გაჩნდა რომ ვიღაცეები მხოლოდ ეჭვი გაჩნდა რომ ვიღაცეებმა შეიძლება თავი შეიკავეს რეგისტრაციისგან იმიტომ რომ იყო მოთხოვნა ვიდეო რაღაც პატარა ვიდეოს გადაღება სელფის ვიდეოს გადაღება თუნდაც აღარ არის ეგ თუ ვინმე მაგის გამო თავი შეიკავა ეგ აღარ არის თქვენი ვიზუალური მხარე აღარ არის საინტერესებს ეგეც ჩაიხსნა მხოლოდ გონება ნუდებს ითხოვდით ხო ნუდებს ხალხი რეალური პროტესტი ჰქონდა ჩვენ თუ ვიდეო უნდა ჩავაგდოთ და მაგით არ შევთო ტატო რატო ჩანსო და მართალიც იყო ეს ხალხი იმიტომ რომ ვიზუალური მხარეს რა თქმა უნდა მეგობრებო ბოდიშის მოხდით აღარ ექცევა ყურადღება თუ ტატოც ვეღარ იღებდა თავიდან ვერ ექცეოდა თუმცა მე ვერ მივიღებდი მონაწილეობას ფიზიკურად ვეღარ იღებდა მონაწილეობას შენ არაპირებ ლამაზებს არ უძახიან ჯერ და რეგისტრირდი კაცო როგორც მოკვდავი ეგრე დავრეგისტრირდე მაგიდის დები ნახე რო თქვი ახლა 2 სკუტერი გაქვს ერთი მაქვს ფეხბურთის მატჩი მოგებული ერთი კინოში მოვიგე რა სფეროა რაშიც შენი თამაშებდი რა სფეროს მაგიდის დები ტექნიკური სფერო ნებისმიერ აი ფიზიკა ქიმია ბიოლოგია არ მიყვარდა ფიზიკა ქიმია მეცნიერებაზე რო იყოს აი რაღაც კინოები შეჩემა ვიცი კუჩხი ბედინერი დათათუთაშყია 2 სერია და თეთრი ბაირაღების ის რო გამოყავს რა მithქვამს ანუ რას არა უბრალოდ მრეცხავს სხვა ტიპის მაგიდის დერბი შეიძლება იყოს ეგ რა ფილმში არის თეთრ ბაირაღებში მრეცხავს რო გააპობს არ მახსენდება ეგეთი იმიტომ რომ შენ თვალებზე ხელს გაფარებდნენ მაგ დროს და მე თავისუფალი ბავშვი ვიყავი წარცხავს რო აპობს ეგეთი რა თუმცა წაკითხულიც მაქვს თეთრი ბაირაღი წაკითხულში კადრი ნახიც მაქვს და არა იქ რო ჩადის იმაში სახელს რო ეუბნება თეთრეული რო ჩააქვს ხო არის რაღაცა ეგეთი ფილმში კი ამოჭრილი მქონდა კასეტაზე ეგ მომენტი გადამრავლებული მაიცა მერცხალი რატო თქვი შეჭა რა მერცხალი არა აი როგორც თეთრი ბაირაღები ნელა ენძრება ისე რომ მე მერცხალი გავიგე პირველ მერცხალში ეგ საერცხმა ხანზე ეგ არის რეცხავი თქვი შეჭა მაგ აბა რა გიგონა მერცხალს აი ბიჭო ნახე შენზე არ მეტყველებს მაინც და მაინც კარგად მახარ რომ მერცხალს მეგონა თქვი და
ლოგიკურია მაგას იტყო დათქო შეჩემ ანუ ვიფიქრე რომ ამეთ იტყო კინო მოიგო ამან ბიჭო კინო მეიგო აი ლოგიკურია თქო მე გავიგე რომ შეთქვი რომ მერცხალს რო აპობენო და מחარა ამას იტყო დათქო ვიფიქრე მე კინოში მოიგო რატო ეთყობა რაღაცა იცოდა Godfather-დან ვიღაცა მე-6 როლის შემსრულებელი იცოდა და მაგიტომ მოიგო თორე არა ხო ხდები რეპუტაციულად ეხლა შენზე ფლატკარგად რო არ მეტყველებს შეჩემა რომ მერცხალს აპობენ ჩავთვალე რომ იტყოდი მაგ წინადადებას და გავაპროტესტები შეჩემა ო ეხლა მივხვდი მერცხალი მართლა აი მახსოვს ვაფშე მერცხალი არ მახსოვს ერთ მომენტში თავს მერცხალი თეთრ ბაირაღების ფილმში ნაკაშიძე რო დარაჯთა რომ მივა იქ არის ერთი კადრი მერცხლების ბუდი არის ხო რაღაცა არის ეგ მაგიტო მახსოვდა ეგ არის ზუსტად ეს ისე ვიძახი რაღაცებს რომ იცოდა კინოში ვინ მოიგებდა მერცხალს რო აპობენ ეგ მახსოვს თოფი მესროლეო რო ეუბნება იქ ღამეა და მერცხალი ხო და აი მერცხლების ბუდი არის ეს რაღაც მე მგონი იმაშიც ოჯახზე ლაპარაკობთ რაღაც და იქ არის კადრი ციხში არის კი ართავაზა თუ რაღაცა ქვია იმ კაცს ეს მივა მთვრალი ღამე და ერთად სვამენ და მე ეუნება მესროლეო და მართლა გესრიო და ესა მოიცა საკეთებო მე ამისა მე გადააფიქრები კი და მართლა ეგონება რომ ესრის რაღაცის დაზუსტება მინდა ხალხი რო არ დაიბნეს რა ეხა რაც ტარდება შერჩევა ტარდება ფეხბურთის სოდნაზე მარტო ხო ვინც ფიქრობს რომ ფეხბურთს კარგად და мотивация რომ მივცეთ პრიზი რა არის არ გვიწყდება არის ავტომობილი 2 ბურბლიანი კი არა 4 ბურბლიანი შარშანაც კაი პრიზი მარკა არ ვიცი თქო სამწუხაროდ მე პირველივე ტურში გამოვეთიშე პენალტი მე რო ფინალში გავედი მე რა ხეირი არა მე გონია რომ მაგის დერბი სახალხო პროექტად უნდა იქცეს და არ უნდა იყოს ეს მარტო ფეხბურთი აქ ხალხი ცხოვრობს 87% საქართველოს მოსახლეობისას ფეხბურთი მაგდენად არ გვაინტერესებს როგორც თქვენ ეხლა ძალიან ბევრი მოგივიდა მაგიდის დერბი ფიზიკა აი მან დრო მივა მე მგონია რომ ქვეყანაში უფრო მეტი რო იფიქრებს მაგდის დერბი რო ფიზიკაში ჩატარდეს ვიდრე ფეხბურთში მან გვეშველება დიდი ბოდიშით არ არის ალოგიკური ეს წინადადება რომ მეცნიერებაში ფართო ფიზიკას ნოიტყვი ქიმია ბიოლოგია იყოს ქიმია რაღაც სუსტი ხომ უნდა იყოს מחარ შენ რომ მაგიდის დერბიში გამოხვალ და მარტო ფიზიკა ქიმიაზე რო იყოს ხო შანსი არა შენ მარტო დვალი თუ მოგიგებს და მაგიტო უნდა ანატომია ბიოლოგიას დავამატო თუ რაღაცა სუსტი მხარეები იყოს რა უმრად როგორ მინდა ბიჭო ეს და აჩისაც და ვაფშე კალას აუ კალა ვერს გაიგებს და არ მოდის თუ ვერ პატიჟებ თუ რა თემა ბიჭო სადე მაგრამ ვერ დაუკავშირდი ეს კაცი ხან ამერიკაში და ვერ გავედით რა თორე ძალიან საინტერესო იქნებოდა ამ კაცთან ანუ მე ჩემ მაქსიმუმს დავდებ აი მაშინ ამ გადაცემაში ისეთ სტუმრები უგდებს ეს ხანონას ვიდეოს არა ჭრის ერთი დვალი გვინდა და ერთი სურამელაშვილი რა ეგ ორი არის იაზე გეუნე ლაივში ჩაუჯდე თქო უეჭველი დავაპატიჟებ მაგრამ მე მინდა რომ კალამ შემოუყანოს დიდი თაიგული შემოიტანოს რა აი რომ ტაში და ოპაი რომ გადასცეს აჩი მართლა მაგარია ფიზიკაში ესა ცოტა ეჭვმება აი ბაკიბუკა ცოტა რა თუ გინდა გავტესტოთ ხა აი ტატამ კარგად იცის ფიზიკა როგორც ვიცი და რაღაცეებში ეგრე არ ვიცი შეჩემ არა ეხა מחარაზე უკეთ გეცოდინე არა ნიუტონის მეორე კანონი შეგიძლია თქვა არა რამდენი კანონი სამე შემიძლია თქვა ქმედება იწევს უკვე ქმედებას მაგით გინდა მანქანის მოგება არა შენ ხარი მეორე თუ შეგიძლია თქვა და მე გიხარი მესამე რაც ვიცი შემიძლია თქვა მეორე ეხო მეცხრე ასელის მასალა ეგ რაც გვინდა უფრო მძიმე ფიზიკაში რა შევიდეთ შეგვიძლია აი შენ ეხა ცოტა ზევითა შავი ხვრელის ის რო აგვიხსნა რა ეხავე აგიხსით სოფლიომ რაც ვერ ახსნა რა პრობლემა აი ჯანე ფიზიკაში დაახლოებით როგორ ახარიცი აი ამერიკამ რო ირანს რო დაარტყა ბომბი რა აი 3 კილომეტრი მიწის ქვეშ ხო იარა აი ზევით აფეთქდი შენ მე ქვევითო რა ხო და აგვიხსენ და ამოგვიყვანე წყუდიადი და ატომურ რეაქტორთან არის ქვემოთ წყუდიადი და ამოგვიყვანოს მინიმუმ შავხრაზე არ უნდა ვილაპარაკოს იმიტომ რომ აბა ნიუტონი არ იცი და რაღაციდან დავიწყე როგორც შავხრაზე ჩვენ საუბარს დავიწყებთ იგი განაგრძობს ჩვენ ჩათრებას სხვათა შორის უფრო დიდ ხრელში სანამ ამერიკა დაბომბავდა მაგას მანამდე ისრაელმა ფიზიკოსები დაბომბაი და დაბომბა ნახე აბა რა ქვია იმ წერტილს რომლის იქითაც შავი ხვრელიდან ისიც სხივიც კი არა ამერია ბიოლოგიაში ამერია ნუ ხურუებ მე მეგონა რომ G-spot-ი ქვია მაგას G-point-ი არ ქვია G-spot-ი არ მინდა რა ქვია იმ წერტილს შენ თუ G-spot-ებს ეძებ ტატო გაგიჭირდება პონა ეხა ეცა G-point მაგრამ რა მიჭირდება პონა იმიტომ რომ ლოკაცია შემდეგი
მოდი მარტივად გითხავ, ეხლა გაიგებ თუ რატო გადაწყდა რომ გითხო დაუსვი. მიდი აბა. ჯისთვის ბოძე რომ გადახვედი, ეგრევე. ხო და ვერ გავიგე. შავი ის რა ქვია იმ შავი ხვრელის იმ წერტილს, ასე ვთქვათ, romlis იქითაც სხივიც კი ვერ აღწევს, ანუ სხივიც ვერ აღწევს მაქედან. სხივიც კი ვერ აღწევს. პოლონეთის უნივერსიტეტში 6 თვის წინ ჩატარდა ეგეთი კვლევა რა. არა ეს დიდი ხის ინფორმაციაა, თვის წინ არ გაუგიათ ამაზე არაფერი. ეს აბა გისმენთ. შავი ხვრელი სხივს ატარებს. უბრალოდ ფიზიკურად შეუძლებელია მეორე მხრიდან ამის დანახვა, თორე შავი ხვრელი რას ქვია მეორე მხრიდან? სხივს ატარებს. აი ეს რო გახედო შავ ხვრელს, ეხლა რო უყურებ აქედან ხარ შავ ხვრელს, სხივი რო გაატარო, სხივი გადის. რას ლაპარაკობ? უბრალოდ ამ პოზიციიდან შენ ვერ დაინახავ. რას მელაპარაკები შეჩემა შავი ხვრელის აღმოჩენის ერთადერთი მუღამი და ერთადერთი ვამტკიცებთ რომ შავი ხვრელი არსებობს არის რომ სხივი ლაპოს ბიჭო შავი ხვრელს მაგას გეუბნები სხივს ატარებს პროსა შენ ვერ ხედავ ხო შავი ხვრელს როგორ პოულობენ კოსმოსში აი როგორ აღმოაჩენენ დიდი ლუპა აქვს რა ხო და როგორ შავი ხვრელი როგორ გაშავდა აი და რანაირად პოულობენ შავი ხვრელი რომ ის არის სინათლე აღარ ვრცელდება იმის იქით მაგას გეუბნები აქედან არ ვრცელდება სინათლე მაგრამ შენ ვერ ხედავ მეთქი მაგრამ რეალურად გადის ჩად გადის იცი დედი შავხვრელში შეჩემა შავხვრელში ჩადის შეიძლება ის სხივი სად მიდის მე კაცმა არის მე გეუბნები რომ სხივი რომ მიდის ხო არის რაღაცა ენერგია ნებისმიერ სხივს დაანებეთ თავი ენერგია რაღაცა ადგილი შავი ხვრელის რომლის იქითაც არც ერთი ენერგია ვეღარ აღწევს შავი ხვრელიდან შავხვრელში სინათლე გადის შენი პოზიციიდან ვერ ხედავ მე მგონი შენ ვერ მიიღებ ისეთ პასუხს რომ კმაყოფილი და სინათლის სისწრაფე თუ იცი რამდენია აი ერთი წამით კაცო სახელზე მეტი მინიმუმ რა ქვია მაგას სახელი თქო არ ვიცი მოვლენათა ჰორიზონტი არის იცი მოვლენათა ჰორიზონტი რა მოდი თავიდან დავიწყოთ ფიზიკა მე რო სკოლაში ვისწავლე პირველი წინადადება ეწერა ეგ ციგში ფიზიკა ბერძნული სიტყვაა და ნიშნავს რა საბა მე მივიდე ჩავყრელამდე ჯერ ფიზიკა რას ნიშნავს ეგ მე ავიღე მე გამივარაუდე ყოველთვის მოგლეჯილი იყო ხოლმე წინაყდა იმიტომ რომ ნახმარი წინებით სწავლობდი მესამე გვერდიდან იწყებდა ხოლმე მე აი სარჩევი იყო ხოლმე რაღაცა წილი და მე ბოლოში დიდი სარჩევი იყო ხოლმე ეგენი მოგლეჯილი ქონდა რა სამყარო შესწავლა ბუნებას ნიშნავს ესე ეწერა ჩემ წიგში და რავია შენ სწავლობდი 14-ში, მაგრამ ფიზიკას ხო არ გამოცვლიდნენ ისინი. საფუძვლები ისმე ცხადზე შეიცვალა. ბიჭო, ნახე, შავხვრელს როგორ პოულობენ, იცი ზოგადად. აქედან რო უყურებ ვარსკვლავებს თქვა, გალაქტიკებს რაღაცებს, ხო? შავი არის. არა, ნახე, წერტილი, ხო უცებ არის, ხო მოდის სხივი იქიდან და უცებ ეს სხივი იმაშობა, ტყდება და გვალდება. ხო, ყლევდება რა. ხო, აი ეგეთი რაღაცა მართება და ესე იგი შავმახრელმა ჩაიარა ამ დროს იქ და ესე იგი შავი ხვრელია. მაგით ხვდება, იმიტომ რომ იმის დაფიქსირება რამე მოწყობილობით შეუძლებელია, იმიტომ რომ არაფერი ის არ არის, რა ქვია. არის ბიჭო, სხივი არ გამოდის შავი ხვრელი. ანუ არ არსებული არის მაგაზე მსჯელობა თქო. შეუსწავლელი მატერიაზე მსჯელობა არის. შეუსწავლელი არ არის მაგდონეზე რომ ეგ მაგაზე არ ლაპარაკო, ბიჭო. სხივის ბიჭო, ნახე სხივი რო ჩადის იქ შავ ხვრელში, ეს რო იზიდავს და ჩადის იქ ის მე ადმინის კაცმა არის ხო ბაზარი არა კი მაგრამ აქ იგულისხმება ის რომ არი რეკლავს ეს ხო ხდები როგორც ესე მაგალითად სხივი რომ მოდის ვარსკვლავიდან და დედამიწას რო ეცემა და დედამიწიდან მატოვია ხო მატოვია მაგას გეუბნები მატოვი შავი არის პრიალა შავი ხვრელები არა ანტრაციდი ნაცრისფერი პრიალა სინათლის სხივის სიჩქარე რამდენი არის აუ ძალიან ბევრი რავი რა ეგ ხა ძალიან საფუძველი არის თუ არ იცი მაგას ვერ მოიგებ მართლა რიცხვი არ გვითხრა და რითი ზომება ის გვითხრა რა სინათლის სიჩქარე საზომი ერთეული რა არის კილომეტр-საათი ალბათ კილომეტр-საათი ხო ჩახო არა კილომეტრი საათშიც გადაიყვანა შეიძლება გადაიყვანო წამში უფრო არის ხო აუ რაღაცა 9 მილიონი თუ მეტი არის ჩემ ფიზიკის მასწავლებელი ეგეთ რამეს ეუბნება არა 9 მილიონი დირექტორი იყო ხოლმე რა ცირა ჯაჯანიძე და რო დაგვინახავდა ხოლმე და რო გავრბოდით ფიზიკას გვასწავლე ეგრე რომ ეუბნება ხოლმე რომ გამურიცხულიაო იმ სისწრაფით გაიქცეთო რომ ანუ ჩემმა თვალმაო ვერ აღიქვასო რა
ეგო ჩემთვის შეურაცხყოფა, იმიტომ რომ ამდენს რო გასწავლეთო და მაინც გამიხარდო. ესე იგი ვერაფერი ვერ ისწავლეთო ფიზიკაშიო რა. სინათლის ხიუზე სწრაფად ვერ თვა მხედველობაზე ვიძახი შე სინათლს რასაც ხედავ. შენ ისეთები ლაპარაკე რომ მეც დავეთანხმებოდი შენ დირექტორს. ხო. ფიზიკის. 283 თითქმის 300,000 კილომეტრი წამში არის სინათლის. ნახე მე ბევრი არაფერი დავწდი 200,000 ხა. ნახე დაჟე რო გეთქვა 301,000 ძალიან ბევრი იქნებოდი აცდენილი, იმიტომ რომ თავარი ფუნდამენტური კანონი ფიზიკის არის, რომ სინათლის ხიუზე სწრაფად ვერ წახვალ და სინათლის ხიუზე სწრაფად თუ ვერ წახვალ, ესე იგი 500,000 რო თქვი ძალიან მაგრად აცდი. ტატო, ბგერის სიჩქარე თუ იცი? ჰა? ბგერის სიჩქარე. არა. გააჩნია. ბგერის სიჩქარე იქნება, იქიდან გამომდინარე რომ ზოგიერთი თვითმფრინავი უფრო სწრაფად დადის ვიდრე ბგერა. ო, ბევრი არ იქნება ფლავ. 400 კილომეტრი. აი ჯანო, იცი შენ? ბიჭო 900, 1000, მოდი 1000 კილომეტრი. ვიცი და მაგიდის დერბისთვის შევიდა ფიზიკაში თუ ჩატარ. პლუს მინუს ალბათ რაღაც 900, 1000, არ ვიცი. 140 არა, დი. 900 ვიცი მე, მაგრამ არ წადა. 900 ნაკლები, ხო? 900 დადის. მე 300 მეტრი წამში მახსოვს. F25 დადის. მეტრიც 1200 კილომეტრი საათში. ნუ, ცოტათი. აი, ამას ცოტათი ავწდი ნაღდათ. რამე მოგიგია? F25 კი ძალიან ბევრი. რა, მახარ, აბა ჩამოთვალე რა მოგიგია. აი, ხა პინგ-პონგი მოუგვაჩი. ყველაფერი მართლა რა. მართლა თითქმის ყველაფერი. აი, ეს მანქანა რაც გაქვს მოგებულია თუ იყიდე თუ არა მაჩუქეს. გაჩუქეს? ხო. მან ცხოვრებაში მოიგო. რა გინდა ეგ მოგება თუ ჩუქნიან მანქანებს და ეგეთ ცხოვრებით თუ ცხოვრობ. კონკურსებში მონაწილეობა რაღაც გინ. არა, ბიჭო, უბრალოდ მინდა ხომ რომ ჩემ თავს დაუმტკიცო რაღაცა, რომ ისე ვის არის რა, ისე ძლიერი ვარ და დაბერებულა. არ მიყვარს ხომ ისინი რა, ეხლა თქვა სიზახით ეგ ძალიან ყველაზე ჭკვიანი იყო ხომ ბავშვებს სწრაფად კითხავს თუ რაღაცა რომ დაიზეპრო ეგ არის რა. ეგ არ არის ცოდნა. რა არის ცოდნა? რატო არა ცოდნა, ეგეც რატო არა? აჰე, მე ცოდნაში გულისხმობ იმას, რაც გამოგადგება რა. შენ ფიზიკას უყურებ რომ მაგარი ვარ, იმიტომ გავარტყა ამ რაღაცას ფიზიკაში. არ ჯობია იცოდე. არა, კაცო, გავარტყავ რა. შესაძლებელი იყოს ანუ სადაც რეალურ ცხოვრებაში ეს გამოიყენებ რა. მივხვდი? დაზეპირებული კითხვებზე პასუხები კი არა. აი აგალითად ეხა სინათლის სიჩქარე რამდენი კილომეტრია რო აცდე და არ გაცდე საერთოდ არაფერში გამოგადგება ხო ცხოვრებაში მე გეუბნები გადარჩენისთვის ბრძოლაში აი ზომბი აპოკალიფსის დროს მეგონია რომ არავინ დავიწყებთ რომ 300 სინათლის ბიჭო მან ზომბი აპოკალიფსის დროს ძალიან ბევრი რაღაც არ დაგჭირდება ეგრე რაც აბსოლუტურად ყველაფერს დაანჩენ დაგჭირდება რასაც ცხოვრებაში დედამიწა მე რამდენი პლანეტა აი არაფერში არ დაგჭირდება ზომბი აპოკალიფსის დროს აი არაფერში ვარ როგორ არ დაგჭირდება ილონ მასკმა რაკეტები თუ დაამზადა მინიმუმ უნდა გაითვალო რომ რომელ პლანეტაზე შენ რა შემიძლია უნდა გაითვალო შენ მიზნები გამოქვაბულში ჯოხი შეჭემ არა ეგ შენ ახარ დატო მე შენ ზომბი აპოკალიფსის დროს ის მე მდიდრების ძმაკაცი ვარ და ზომბი აპოკალიფსის დროს მე NPC ვარ და ეს თავარი მოქმედი პირი აი სერიალს რო ფილმს რო იღებენ მე მახარაზე იღებენ იმ ფილმს ამაზე შენ რა გონია რომ შენ მეინ ჩარაქტერი ხარ რომელიც გადაარჩევს სოფლიო მე არ ვარ მაგრამ შენ ჩემთან ერთად ხარ მე რო გამოქვაბულში მახარ მე რო გამოქვაბულში ვიზივარ შენ ხარ გვერდზე გამოქვაბულში შეჩემ და ერთმანეთთან ღამე გვაქვს პერეკლიჩკა ხოლმე მე გამოდივარ რაღაცას გეძახი შენ იქიდან მეძახი რაღაცას კალასა და კალა შეჭამეს აი ეს ქვას გადააგორებ გამოიხევ და თეთრ სინათლეს დაინახავ და ესეთ რაღაც სიტყვი რომ მახარა მაინც დაითრია ბილეთები და იქიდან არ გამოჩნდა მაგრამ მე კრუპლიკადია მე რო ხელს ვიქნა ესა და მე იმიტომ რომ დიდრების ძმაკაცი ვარ და დიდრებმა ბილეთი დამითრიეს მაგრამ რომ მიდიოდა ეს გავაფუჭე და უკან დავბრუნდი იმიტომ რომ ხალხი არ დავტოვე და ანუ ეს რო აფეთქდება შენი ხარ ეკნები არა ის გავაჯმეინე კაცო დიდრები ხო და რო აფეთქდება ეს დიდრები ჩამხოცე და უკან ჩამოვედი ეს ხო SpaceX არა ოკეი მე ეს დავშალე გადავაკეთე და SpaceX-ი გამოვიყენე ხალხისთვის რომ მთელი ერი გადამერჩინა და რა ვქენით მაგურ დაშლილი და დაწყობილი რა აქში გავუკეთეთ შეჩევა ზომბებს აჰა ოკეი ცოტა ადრე გექნა კალაც გადარჩებოდა ეგ სპეციალურად დავაგვიხე წარმოიდგინე რომ შენ ხელშია მართლა ვინ წავა ვინ გადარჩება მაგ ხომალდით რა და შეგიძლია დაახლოებით 10000 ადამიანს წაყვანა მეტი არ ეტევა ფიზიკურად რა პრინციპით წაიყვანდი 100 იყოს ნუ 100 იყოს ხო ქართველები რო გადაურჩეთ 100 კაცი საუკეთესო უნდა შეარჩიო როგორ აარჩევ
შენ ჯერ დავიწყო, შენ თავს შეიყვან შიგნით? არა. არა, დაბლა ბევრად კარგი გართობა იქნება, ვიდრე იქ. ჰიბრიდები დავლა. არა, და არაფერი არ იქნება. მაინც ჰიბრიდები ან ზომბი აპოკალიფსია თუ დედამიწა. აი, თავის დროზე ჰიბრიდები რა, ზომბი აპოკალიფსია, მაგრამ რამდენი ხანი უნდა გადარჩე? თუ შემიძლია მირჩენია რომ დაბლა ვიყო, მართლა. თუ გადარჩენაზეა და უეჭველი არ მოკვდები და ჩემზეა დამოკიდებული. კვდები, ნუ დიდი ალბათობით კვდები. 100 საუკეთესო ქართველი, რო საქართველოს მე ამათ თავიდან მოკოქონ. კორკოტა. აი, მამა თუ შვილი? მამა. იმიტომ აბსოლუტურად ყველას მოუყვება ქართველები რა მაგრებად, ეგ აი უეჭველი უნდა. მაგრა დაიწყო. მოუყვებაო? არა, პაპაჩემი ქიშვარდა, იმიტომ რომ სტალინი და მეორე მსოფლიოს ისტორიები რო არავის დაავიწყეს და ეს ცოტა ახალგაზრდები რო გადაარჩინო არა შეჩემ აი. შენ მოუყვები. შენ არ ეს და იგივე ვიცი ხარ, შეჩემა ქიშვარდა და შენ. შენ თავზე არ მაქვს მე ლაპარაკი ახალგაზრდებია შეჩემა. ახალგაზრდები წაიყვანეთ ხო? მე წამიყვანეთ ხო? ვერ გეუბნები. აი ეს წუთი არც მე არ მივიდივარ, შეჩემა ჩვენ დაბლა. ბიჭო, მე წამიყვანეთ ხო? არც მithქვამ შეჩემა. ახალგაზრდები წაიყვანეთ. სტალინზე გორელებს ეხა ისტორია უნდა იყოს და ქიშვარდა მიდის. კორკოტა მიდის ქართველებს რო იბაზროს. დვალი ღმერთმა დიდხანს ასოცხლოს, თუ კარგად იქნება, დვალსაც შევიყვანდი. ვალი აქ ვარ დაგვეტოვებინა ეს ჩვენთან ერთად. გაითვალისწინე რაღაცაში შეჩემა. გაითვალისწინე ეს ხალხი კარგია თუ გამრავლდება. ხო. 120 წლის ხალხი რო შეყავ. მარტო 60 პლუს კაცებს შეიყვანს შეჩემა. სამი კაცი მოიცა ქიშვარდა რა, ვერ გამრავლდება. რა, ქალით ვარ მიუსვი ვერ გამრავლდება შეჩემა. კორკოტასთან ვერ გამრავლდება. დავაი, ბებია ჩემიც. ბებია ჩემიც მიდის. ანუ აი მე არ თავი მივყვავდა. გენეტიკაზე ზრუნავს. სანათესაო არ არის ჩემი გენეტიკა, მე ვაფშე სხვა მხრიდან მოვიდა. ბებია ბაბუა გენეტიკა როგორ არაა შენია რა. შენ ეს არის რა, დედა ჩემის მხრიდან არის და მე ვაფშე არ მივდივარ. შენი გენეტიკა არ არის მე ეგა. მე არ მივდივარ შეჩე. ხო და მაგით უშვებ შენ გენეტიკას იკეთო. აი ეგ პროსტა ისტორიები რო იცოდნენ. მე მგონი ბაბუა მის არევასება პროსტა იშორებს შეჩემ. კიდე ვის წავიყვანდი. გპ-ის არც ეს წუნეს წარ წავიყვანდი. კალატოს წაი შეუშვებდი? არა ვი. არის მსახურებს? ვით ნახე რა რთული ამოცანა, იმიტომ აქაც ხო რჩებით ჩვენ და შესაბამისად აქაც ვიღაც ჭკვიანი ხალხმა დავიტოვოთ თუ დაგვეხმაროს გადარჩენაში. არ მინდა ჩვენ თვითონ. ცოტა ჭკვიანი ხალხიც უნდა ან იქაც უნდა გაუშვოთ ჭკვიანი ხალხი რომ მე კარგად დასახლდნენ სადაც მიდიან და. გადარჩენაში აი აბა ეს ვიცი ეს ნახვი. გაუშვი შეჩემა რა. აქ უნდა მოგი უნდა აი ეს ეკენი ის ეკენი პრობლემური ხარ. აქ ჩვენი შეჩემა რა უნდა ზომბის გადავრჩებით ვაფშე საკაიფო შეჩემ წარმოგი ყველაფერი გაქვს მთელი მსოფლიო წავიდა შეყარე ესენი წავიდა და всё შენი ანუ აქ ცხოვრება უკეთესი იქნება ბევრად უკეთესი იქნება ზომბებთან ბრძოლა ვიდრე აი ეს ტოპ 100 ადამიანთან იქ ყოფნა რა ეხა ვიღაცები ისეთის ვინც არ გევასება ისიც გაშვება მოგიწევს იმიტომ რომ ქვეყნისთვის საჭირო იქნება ხო ყველა ვარიანტში ეხა შევარნაძის ნეშტი როგორ არ უნდა წაიღო შევარნაძის ნეშტი რატომა წაიღო შეჩემ პატარა ბაქო ჯეიჰანის მილში რო ჩავდოთ და ეგრე წავიხოთ რატო შეჩემ რატო მიგვაქვს შევარნაძის ნეშტი ისტორიას რო ახსოვთ ეს აუ თენგიზ კიტოვანი როგორ არ უნდა წაიღო აქ რატო ტოვებ ჩემ რად გიდა ჯანე შენ ჩვენთან დარჩებოდ წახვიდეთ კიტოვანის ნეშტს არ გაყვებოდა დარწმუნებული ვარ შეჩემ ის ჯერჯერობით ისეთ შემოადგენლობა მიდის რომ თავს შევიკავებ ყველაზე кай ბებია შენია შეჩემ მაგას თავს ლაბაძეს ხوار გავუშვებდი იქაც ხوار სჭირდებათ ლაბაზე ომ გამოვლილი კაცი მე მგონია რომ სხვა პრინციპებით უნდა შეირჩეს ჯერ ერთი უნდა გაუშვათ რეპროდუქციის უნარიანი ხალხი რაღაც ასაკის ზემოთ საერთოდ არ უნდა გაუშვათ და ბაბუა რჩება საჭმელად და ეს აფკიცებს რომ კიშვარ და ჯანზეაო და ჯანელ ეგ ასაკი რა არის რის ზევითაც არ უშ 53 ნუ ხალები ალბათ 40 წლამდე და კაცები ცოტა მეტია 50 არ ვიცი 51 ვინმე ექიმი რატო რამდენი ის ხარ ასაკი ვარავინ გამაზოთ შენ რამდენი ის ხარ 40-ის ეს შენი აზრით კაცი 41 წლამდეა რეპროდუქციის უნარი არა მე ჩანელავს კითხე 75-ისა შეუძლია კაც შეჩემა ქალს აქვს ცოტა დაბალი თუ ასაკი თორე კაც დიდხან და შეუძლია ბოზარი რომ ჩალიჯობს და წავიდეს ასე ეს რო გადაიდოს არ უწევს გაიგე არა არც მე არ მინდა წასვლა მართლა არა ბიჭო რა უნდა წახვიდე შეჩემა აქ ვიქნებით მეფესავით მართლა არ წავიდოდი არც მე შეჩემა წარმოიდგინე რა ანუ ეხლა ნახე მიწა მოიყვან 40 წელი ხო ვიცხოვრე რა 40 წელი მეტნაკლებად ავად თუ კარგად მოვედი ვიცხოვრე ვერ ვიტყვი ხო საუკეთესო ცხოვრება მქონდა სიტუაციიდან და ქალფეღიდან გამომდინარე მაგრამ ვიცხოვრე რა ეხლა ზომბი აპოკალიფსი რო დაიწყოს ამ იმას მართლა გართობას არ გავმაზავ რა რა გაქვს პირველ შენ გადაგაგებ რომ ღეჭონ
კაიხანი შეჩემა როგორ მე შეჩემა რა კაიხანი უნდა მღეჭონ მაგიტო ვერ გადარჩები შენ მე რო გადამაგდე პირველ შეჩემა არა შენ ორ წამში მომაყომარებენ და გამოგეკიდებიან შეჩემა არა რას გავიგებ შეჩემა მე ეგრევე და ჯერ წავშორს ახლა ნახე მე ძალიან გამხდარი რო ვარ მე ხელი არ უნდა მახო და ნახე ყველაზე ნელები ვინც არის ყველაზე ნელები ვინც არიან მაგათაც ხელი არ უნდა კარა იმიტომ რომ ნახე ზომბები რო გამოგეკიდებიან შენ შეება ზომბები შენ არის ბრძოლები შენ არა სხვა რამეს გეუბნები ზომბები რო გამოგეკიდებიან מחარ ზომბებს კი არ უნდა გაეჯიბრო სირბილში შენავში რა გვერდზე ტიპს უნდა გაასწრო ვიღაცას ხვდები არა ბიჭო ხოდა ნახავს ხელი არ უნდა როგორც კეთვანის გასწრებას დავუძოთ პირიქით ერთად ვდგებით შენ იქნები ჭამის გამგე საჭმელს ანუ ზურგში იქნები შენ რა საჭმელი მომარაგება საწვავი და ასე შემდეგ ყველაფერს შენ გააკონტროლე ხო მე რო გადავწყვიტო რას გავაკონტროლებ შეიძლება არ მინდა რა საჭმელს გავაკონტროლებ არა ლიდერი მე ვარ შენ დინახო მოკვდები უკვე მოკვდი შენ ზომბი მოკლავ თუ მე და ჩემი ხალხი რა მნიშვნელობა აქვს შენ ლიდერი შენ გადაწყავ ლიდერი ხარ აუცილებლად აგირჩია ვინმე თუ რა თუ დარჩი ორ კაც დახვრიტავ და დაანჟემ თანახმა არიან სროლა იცი კაცზე არა მაგრამ ისე კი ქათამი დაგიკლავს თავისივე წრეში კერ მიცეკვია ვა აი მოდი ესე ვქნათ რომ გორს რო ყავდით ხოლმე ბავშვობაში ნახევარი წრიანს ავსებდნენ ხოლმე სისხლით და ყველას ვსავდით ხოლმე რატო არ ვიცი მაგის მე ესეთ სოლიტარი არ დამართნია ამას არ შემძრავა მაგრამ აი არ ვიცი აი მოკლედ ეს დერბიში ჩემი ვარაუდით 11 მიმართულებით არ არის ფავორიტებში ფიზიკაში ძალიან გამიხარდება თუ შევწდები მაგრამ არა შუალედური მოსაზრებები ეს მეოთხეს ჯანელას შევიყვანდი მე რა დგინდი არა მიდიხარ შენ ჯანელ დაგიშვა და რატო უშვებ იქნება რაღაცა იმაში გამოყოლა შეუშვა და ამ რაღაცა თქვი შენ სამწუხაროდ ჩვენთან ერთად ვერ გაერთოვი შენ შეუხახთან ერთად მიდიხარ პაპა ჩემთან იმასთან და იმასთან ერთად არა ვიღაცა ხალხსაც წამოვიყვანდი თესეუს წარჩინებულ 4 სტუდენტს წამოვიყვანდიო მაინც ამბობს და მე გავუშვებდი კი არა აიყვანდით ხო წამოვიყვანდი სულ მგონია რომ გავაცნო და უკან დაბრუნდე ეს ილაპარაკებს მე ვჩები და ბოლო მომენტში შეახტება იმ ხომალზე გაფრინდება შეჩემა რა უნდა აკეთო ისე რომ დაფიქრე აი ეგრე რო იყოს იქ მიდიხარ ვაფშე არ სად მიდიხარ არსადამი გამოქვაბულ შედიხარ და იკეტები რა აი სიგიჟე სადღაც არა შატლი ხო მიდის არ დაუშვათ გააჩნი აპოკალიფს შეიძლება აქ იყოს და იკეტები არა გარეთ ყოფნა ჯობია გარეთ თუ ერიცავ თავს გავიგებ რაღაცას მაინც მიდგები მოდგები მოძრაობაში ხარ ერთი ის არის ციგნი არის იმისი ჰაინლაინის რაღაცი შვილები კი არ მახსოვს სახელი ზუსტად მაგრამ მანდ არის ხომალდზე ცხოვრობენ ტიპები რა. ოღონდ როგორ არის, იმდენი ხანია ეს ხომალდი მიდის სადღაც. ანუ დედამიწა წასულია რა და იმდენი ხანი მიდის სხვა პლანეტამდე, რომ აქ ამ ხომალდზე მოხდა რევოლუციები, აჯანყებები ისინი და გავჩვენე ეს ხომალდი უკვე ავტოპილოტით მიდის, მაგრამ არავის ვინც ხომალდზე ცხოვრობს უკვე აღარ ახსოვს რა ხდება, სად მიდიან. რომ ვაფშე სადღაც რომ მიდიან, რომ ვაფშე დედამიწა რო არსებობდა. ანუ გონიათ რომ ეს არის სამყარო რა. აქ ცუდა ამ ხომალდის იქით სამყარო არ არსებობს. და ვიღაცა რო გადმოცემით ამბობენ ვიღაცები რომ სამყარო არის ამ ხომალდის იქით ტყუილია რა, დეგენერატიებია. და სართულები არის ამ ხომალდზე ასნია და ზედა სართულებზე, სადაც შუქი გაითიშა 300 წლის ადრე თუ რაღაცა და არაფერი განვითარების პონტი აღარ არის. ანუ კომფორტის პონტი აღარ არის. იქ უკვე ძალიან გადაგვარებული ადამიანები ცხოვრობენ რა, რაღაც კაცი-ჭამიები და უბედური ტიპები რა, რომლებიც ამათ ერჩიან ამ ქვემოთ ცოტა კარგ პონტში ვინც ცხოვრობს, იმ სასწაულს. შუქისაც დარჩა. ხო, ეს ხომალდი მიდის რა კიდე პლანეტამდე, მაგრამ ნუ იმდენი წელია გასული რომ არავინ აღარ იცის რომ ვაფშე ხომალდზე არიან რომელიც სადღაც მიდის და დედამიწიდან წამოვიდნენ და რა მისია არა მგონია კითხვა ეზარება და თუ არის ვიდეო დაინტერესდა რაღაც ის ფილმი არის რა ქვია მსგავსი შინაარსის მიახლოებით კრის პრატი და ესოთ მაგრამ სხვა პონტია ხო ეს სხვა არის ეს ამაზე ფილმი არა არ გამიგია მე პრინციპი სახელს აღარ რაღაცი შვილები ქვია საილო არის ბზის შვილები აუ მეც გამახსენდა აი გავიცი ეს ქართული ფილმი არ არის ბზის შვილებისა რა მოგახსენოთ ტრაქს კი გავს ხო აი მეც მახსოვს უსინათლოები რომ იყავთ რაღაც კონცერტზე ვაგონით ეს მიდიოდა მატარებელი ხო არ ვიცი მე აქ ყოფნა კიდე ერთხელ ადასა აქ ყოფნა მისჩენ იმიტომ რაღაცა იქ გამუკეთეს სივრცეს ვერ ვიტან აი მისჩენია ვილბინო და მომდევდეს ზომბი
ვიდრე აი გამოკეტილ სივრცეში ვიჯდი და ვიცოდი რომ იმის იქით ვერ წავალ, რომ მინდოდეს ვერ გავალ რა. და კალორო იყოს აქ შენი სირბილს გაიხსენებ და აუცილებლად შენ რო გარბი ხარ შენი სირბილი და ზომბი რომ მოგდეს აი ძალიან ორი ადამიანი მიყავს მე ნახი მოკლერბოლა და მეორე ეს რომელიც მუხლებს არ კეცავს რო დავდიშით ჩვენ ეგრესაც ცოტა არ მინახი არც მე მართლა ეს თამაში ორჯერ მოვიგე შარშანაც ახლოს ვიყავი მაგრამ აი ამ კაცთან დავმარცხდი მაგიდის დერბის ახალი სეზონი სექტემბერში იწყება მანამდე კი შენ გაქვს შანსი მონაწილეთა შორის მოხვდა აუცილებლად შეავსე სარეგისტრაციო ფორმა მოდი შესაჩერე ტურზე თელავში ქუთაისში ბათუმში ან თბილისში მოხდი ტურნირის ძირითად ბადეში და იბრძოლე მთავარი პრიზისთვის ავტომობილისთვის და აი ამ მაგიდის დერბის გამარჯვებულის თასისთვის ლინკი აღწერაშია გელით ახალი თამაში პოდკასტის დერბი מחარა წამყვანია დანარჩენი ორი მონაწილეები რიგრიგობით ჩამოთვლიან ქართველ ფეხბურთელებს ვისაც ეროვნულ ლიგაში 100-ან მეტი გოლი აქვს გატანილი გვაქვს სამი შეცდომის უფლება გამარჯვებული მიიღებს ბარსელონადან ჩამოტანილ საჩუქარს თქვენზე წერია რაღაც ანუ სწორი პასუხი იცი მაგაზე მე და არ ამონია რომ მოიპოვებოდა სადმე არ მეგონა მე ფეხბურთში როგორც მოკლედ ჯამში არის 19 ფეხბურთელი რა რომელსაც ეროვნულ ლიგაში 100-ან მეტი გოლი აქვს გატანილი ქართველი შანსია შეგიძლია რიგრიგობით უნდა ჩამოთვალოთ და ვინ დაიწყებს თუ გინდათ ჯეირანით გადავწყვეტ აქედან რო იწყება ჯიდან რო იწყება ჟანელ როგორ გონია რამდენი იცი მაგ 19-დან ორი გამახსენდა ეხა ჯერ მაგრამ მე ნელა იქნება მომიტივტივდეს არა просто წერია ბიჭოს ია სო ოდი ჯეირანი ვქნათ მაშინ იმიტომ რომ მე დასაწყისი მნიშვნელოვანია მიდი ჯეირანი ჟაკი ეს არის ჯეირანის სავარაუდო ისინი შემახსენ ესა და ეს ხო მიდი კი ბოლგეს გაჯდებს და გვიან ნუგაში ხა ჩემს დაინახავ მე არა იქით გავიხედები სული გამოიხედა აი მე ვიწყებ მიდი ზურაბ იონანიძე პირველ ადგილზე 204 თუ რაღაცა 205 თუ რაღაცა ზურაბ იონანიძე პირველია პირველზე ვინ წერია ნაღდათ ეგ არის მოიცა გადაამოწ არის ეგეთი კაცი მან წერია იონანიძე საინეს უყურებს რა 216 გოლით აჰა 216 ქონია დაჟე სხვა არ თქვა ლევან ხომერიკი კი ბატონო 140 მეორე ადგილზე მყოფი ლევან ხომერიკი აი ეგ ორი გამახსენა პირველი ეგ ორი მახსოვდა ეხა უნდა ახლა დამენძრა ვითევზავ აიცა ეხლა შევიდა ასეულში 100-ანთა ლიგა ემეტო ქვემოთ იქნება ირაკლი სიხარულიძე კი დიდი შანსია იყოს არა ეხლა შევიდა ნაღდად არის 128 გოლით დაჟე ახლა შესულა кайხნის ყოფილა თუ მესამე ადგილზე არის ირაკლი სიხარულიძე მესამეზეა სიხარულიძე ბიჭო ჩემი კარგი აი მაგრამ იყვებით ისე ხო მოიცადე დიდხანს არ გაგრძელდება საუბარი ხა დაგვენძრება მე 4 ისეთია რა აიცა არაფერს არ ვიძახი просто ისეთია თქო რა აი და ისეთია ამან ისეთი სეზონები ქონდა იმ კაცს შეიძლება ზვიადენდელაძე იყოს ესეთი კაცი შეიძლება ზვიადენდელაძე არის მე-9 ადგილზე კი ბატონო 112 გოლი ორ სეზონშია გადაჭრა რაღაცა ხამდე გაიტანა და აი მეგრელაძეზე ეჭვმეპარება მაინც მაგრამ თქვა არა კაი რომელი ეგეც საინტერესოა. მოდი მე ვიტყვი ალექსანდრე იაშვილს. იმიტომ რომ სანამ წავიდო და 80 რაღაც გოლი ქონდა გატანილი და მე ალბათ ეხა 100-მდე ავიდო და. აი მან თქვენი იდი ნახვი. მართლა არ არის იაშკა ბიჭო. ძალიან ადრე წავიდა, ძალიან გვიან ჩამოვიდა. ერთი სტრაიკი ტატოს. 80 მაგა გაიტანა 81 გოლი დინამოში, რო წმა წავიდა და რო ჩამოვიდა ესე 19 ვეღარ გაიტანა. აი ერთი სტრაიკი წააგო. არა, სამი შეცდომის უფლება აქვს. ვარზე ფეხბურთი. ჯანელ ჩენჯერია. შეჭმა თუ არის ფეხბურთი. აუ. ეგრე მეც გამოვიცნობდი რა 100 გოლზე მეტი ვიზააგა. ჯაბა კანკავა. ვიტყოდი და ვაუ წავაგე.
აბაჯანე მიდი დერბშიო ისაო. კაი, მოიცა გეტყვი. მე აქა ვარ სადაც. იქნებ გამოვიცნო კიდეც. მოდი იყოს ისა ნიკოლოზ გელაშვილი. რა ვეძებ მინდა რომ იყოს, მაგრამ არ არის. ჯაბადვალი. ჯაბადვალი არის მე-4 ადგილზე 127 ბურთით. 19 კაცი თუ არის მოიცავი, შეიძლება იყოს. ყველა ვარიანტი იქნება ისიც. დავით. 5 ვთქვით, ხო? მიხეილ აშვეთია არის. მიხეილ აშვეთია. რა თქმა უნდა, მე-7 ნომრად არის მიხეილ აშვეთია 1-2-1 ბურთით. მიფიქრე აშვეთია. იფიქრე დადო. ბიჭო, ეს უნდა იყოს ეგრე მახსოვს რა არის ეს ფეხბურთელი რა. რატომღაც აი ატომა მახსოვს არ ვიცი, მაგრამ მახსოვს რა არის. ტუღუში სახელი რა მგონია პატარე ხო პატა მაჭუტაძეს არა ხო არა ტუღუში მეორე სტრაიკი ვა ტიპი იმენა ჩუსტი გამოდგა მასლა აი მინდა რომ შენი ბიძა ვიყო იმენა და აგიყვანა რა მოდი მეგრელაძეს მე ვიტყვი ოღონ გიორგის ერთი წუთი და მეგრელაძე გიორგი? ოღონ გიორგი თქვა, მერაბი თუ წერია, მან და შეუთვალო. ხო, ისე ქვემოთ ჩავიდა. გიორგი მეგრელაძე მე-5 ნომრად 126. აჰა. მე-5-ა? გიორგი მეგრელაძე. ვა, ამ ქუთაისელებმა წამწიეს წინ. შეთია მეგრელაძე და იონანიძე. აი იონანიძე მე-4 შეჭ. ბიძები, მამები. მე ხა თუ გავამერ წავაგე. არა. კი, 2 სტრაიკი მაქვს. 2 კი, ტუღუში და იაშვილი. ბიძები. აი მე რომ ყოველდღე სპორტსმენი ბიძა, ალბათ შემიყვანდა ძმაო და ჭიდაობაში ასადრე. ბიძა არა. აი ხე ვაში სახეს და გვასწვე თქვი შეჩება. აი ხა სულ ყველაფერი თქვით. მინიშნება იგი იყო ბიძობა? ბიძა? ვინ ისი? ვირაცის ხო ირიბი არის, ძალიან ირიბი. ბიძა. აი ფიზიკურად ვერ მოგვედავებია რომ მინიშნება გააკეთო ხა იქ მაქს ტყვას. იყო მინიშნება? რა შუაში არის? ხო არაფერში. ხო, არა. არა. მე რო პატრონი მიყონო და ბიჭო აი გავიქაჩებოდი ჩემ. პარსერ გეში და დიში მეში. ბიჭო, ბიჭო შენ ვერა ამის მინიშნებებს ვერ ხვდები. ამის ბოდიში, მაგრამ ამის ნალაპარაკებიდან როგორც ესე აზრი ვერ გამომაქვს. აქ რთული რა არის, იცი, დინამოს ფეხბურთელები როგორც წესი თუ გოლს გაიტანდნენ სადმე. მე მალე მიდიოდნენ და 100 ვერ ასწრებდნენ. არა, მე რომ მეთამაშა, მართლა ვერ მოხვდებოდი სადმე აი რა საფრანგეთიდან რა აი მაშინ მოხვდებოდი? რას ვერ მოხვდებოდი? პროსტა პატრონი მჭირდებოდა, ბიჭო. რომ ვინც მეტყოდა რომ ახარ იქ ითამაშე, შენაკ წამო. ხო, მაგრამ მუხს თუ არ ხრი, არ ვიცი, ეგეთი ფეხბურთელი არ მახსენდება, რომ გამართული ფეხებით. აი მე ბიზაჩემი რა ჯუღელი რო ყოფილიყო, ბიზაჩემი რა. მე რა გავაკეთო, ჩემი და მამუკა ჯუღელი. პესეჟში ვინმეს რო, რა ვიცი. აი, ისა. შეიძლება იყოს. მამუკა ჯუღელი შეიძლება იყოს. ცოტა ხანი იყო რუსეთში. ისა, მე გეტყვი, მოიცა. სვას ვამბობ, მე სულიკო დავითაშვილი. სულიკო დარდენძე ჩსდ-ში არის მსახიობ. სულიკო დავითაშვილი, აბრეზა. აბრეზა. სულიკო დავითაშვილი. სულიკო დავითაშვილი. მე-16 ნომერია 101 ბურთით. ვა, ნახე. კიდე ერთი გამახსენ, კი ისო. ჯანელს აცილება არა, ხო? ერთი აქ. ერთი ტიპი, ორი ტიპი მაგ ვიცი კიდე რა, ეგენ უნდა ვთქვა მიდია რა. დაურიგეს. არა, მოისმის მე. მამუკა ჯუღელი, კაი. ოპა, და მართალია. კი, იმიტომ რომ ეგ უკვე კაი მელოდი იყო რუსეთში რო წავიდა და მოასწრებდა გოლებს. მოდი მე ვიტყვი მაშვინ. 102 ბურთით. მაშვინ, მეც ვიტყვი მამუკას, ოღონდ ხუნდაძეს. აუ, შეიძლება მამუკა ხუნდაძე. ახლოს იქნება 100 შეიძლება არ წუთი 19 არის ხო მამუკა ხუნდა 100 ბურთი კიდე ქუთაისელი გაეძრო ვა არ მეგონა რომ აქ 4-5-ზე მეც ითხოვთ კიდე ერთი ვიცი და არ ვიცი ოღონ იქნება თუ არა აქ მაგრამ უნდა გაურისკო რა უნდა ვთქვა ეგ ახლა მე ვარ მე რა მეგრელაძე არ იქნა რა ვიცი
შეიძლება სხვათა შორის, მაგრამ ბიჭო, მე ამასოს ფაქტად რა იცი, რა მამაშვილი რო არის. იგა ვატყუებ, კაცო სპეციალურად ვეუბნები. მეგრელად პირველად რომ ნახე მერაბი 86 წელი იყო და უკვე გამოიყურებოდა ვეტერანივით. ასაკში იქნებოდა უკვე. მაგრამ პოსტა 40 და რაღაც გოლი რო შეაგდო მაგითო. თა შენ ნაკვთებს ფარავს. ცოტა რომ ჩამოწიო. მოდი ვთქვათ, აბა დავით ჯანაშია. კი არის, უეჭველია. უეჭველია. ში არის მე-6 ნომრად. ვა, კიდე ქუთაისელი ბიჭო, ვა. აი ხა ურისკაო და შეიძლება გავუმაზო. ურისკედატო? შეიძლება გავუმაზო. კიდევ ერთი მამუკა, ოღონდ ფანცულაია. არა. ცოტა ხანი ითამაშა. პანცუ. არა, ხო? კიდე ნახო დაწა. არა ბიჭო. აუ, აი მე რა ვარ. აუცილებლად. ოთარ ყორღალიძე ბიჭო. ოთარ ყორღალიძეც არ არის. არა, ეგ საბჭოთა ფეხბურთელი იყო, მე ავსტრიაში წავიდა, აქ ვერ მოას. და საქართველოს ჩემპიონატში არ თამაშობდა და. არის? თე, რას დამაჯვით. გურიაში გაიტანა. არის კაცი ასეულზე. ასეულია. რა გინდა თუ რიგავი რატო დამეჯვა? აი, ჯანელა მოიგო და მე რა მეგრელაძეც იქნება. მერავის არ კი. მამუკა ფანცულაი არის. ჯანელას გადაეცემა ბარსელონიდან ჩამოტანილი საჩუქარი. რა? კუდი, ბარსელონას კუდი, ეს რა არის? მესის მაისურია. მესის მაისური. მესის მაისურია, ოღონდ მაიამის, ხო? მაიამის, ოღონდ ბარსელონაში ჩინური. მეორე საჩუქარზე ესეთი რაღაცა მაქვს რა. წამყვანი წვიტავს, თვითონ იტოვებს თუ წაგებულს ჯუქნის. მომეცე ვერაკაი კუდი არის. ის არ არის ან Adidas ან Nike ან რაღაცა. არა, ორიგინალია. ეგ არის იმენა. ორიგინალობის დასწრება შეგვიძლია? ფასი მოხსენი? რა ორიგინალია ბიჭო ის? მინიმუმ 60 евро ღირს ეხა. ვა, 60 евро. შეგვიძლია თანხა მოხცეთ. ეგ არ ვიცი, ეხა უზრდელი უნდა ვიყო ეს კატალონიის კუდი რომ მე დავიტოვო. დიდი მადლობა. ძალიან მიხდა. და ძალიან კაიც არის და უზრდელს მაინც მეძახია და არ ვიცი რა მაფარია კიდია, მაგრამ რა ვიცი, მე მგონი მიხდება რა. წამყვანის გადასაწყვეტია. მიდგენია მე, რა ვიცი. ეს წაგებულს და ეს მოგებულს? არა, ჯენია ესეც. თუ წამყვანი წყვი შენ მოიგე ეგ მაისური და წამყვანი წყვიტავს მეორე საჩუქარი თვითონ დაიტოვოს თუ წაგებულს მისცეს. რაღაცა ისეთი მოხდეს. მე მომცეს. აი ხა ამით შენ წარმოგიდგენია რომ ეს ადმე გავიჩითო შეჩემა. მაშინ გაჩვდა და ჯანელას მიეც. გოიტა რა. ესე მძიმედ თუ ასაქმე. ჩემი. ამით შეჩემ მესა. ჯერ ქუც არ ვიფარებ ისე და შეჩემან მე ახლა კატალონია დალალები გაქვს მაგას არ დამალო ეგ დალალები. მოდი მე დავიხურავ კიდეც. აი როგორ ხდება? აი გიხა ტყუილია ჯანე. ნუ ხდება თუ არა. ორჩია მოისების მენა შეჩემაში ყო არა. ვერ მოусმინე ერთ წუთენ ანუ მე მომწონს. რას უსმენ შეჩემ? ერთ საათია 9. ვერ მოусმინე. ანუ პრობლემა რა არის ხა? ფეხბურთელს გადაცემაში ვოისუსმეს ეგ კი არა პრობლემა. ვერ მოусმინეო. აქეთ ველოსები 19 ფეხბურთელს ოდის დაასახელებ და მე ადამიანი ვარ ტვინ ვოისუს არ უსმინო რაც იმის დროს არ შეიძლება შეჩემ. ავიგე ეხლა მაგრამ იგივეს გზნობდი მე თქვენ ფეხბურთელებს ტვიდით ეხლა რა. სხვათა შორის გორელი ფეხბურთელი არ იყოს ეს. არ გვიდათ ჩვენ ჭიდაო რა. არ გვიდა ეს ფეხბურთელი კიდია. ჩვენ მოგვეცით დავაგდებთ. ტატო ამოიღე. ყური გადამამტვრევით და დავაგდებთ. ჩერენეცა დავალებ. ვაუ, ვერ მოусმინე ამოის. მორთო ვერ მოусმინე, 4 ჯერ დავიწყე. აი შართეშე მოусმინე. არა, ეგ შეც მოусმინე. მიდი შენ რა გინდა იბაზრე. დაველოდოთ მოусმინო შეჩემა. აი მაგარი მე მომს 9 საათამდე გელოდა ხალხების ლაპარაკს მოშენილიყავი შეჩემა. როგორ მე 1 წუთი მოიცადე. მიდი ბიჭო მე არ მემჩნევა რამეს უსმენ რა. სო მაგას ტელეფონში ეუნებოდი ვინმე. ამ მომენტში აი מחר ნეტა შენ ამოგეღო ეს შეჩემ. ამ მომენტში Betson Sport-ის არხს 98800 გამომწერი ხავს. გვაკლია სულ რაღაც 1200. ანუ გვაკლია 1200 100000-მდე გვაკლია, თორე ისე კი არაა რომ 1200 გვაკლია და მორჩა 100000-მდე გვაკლია 1200. ვინც ამ ფურცელს კითხულობს, ამ შემთხვევაში მე თქვენი მონამორჩილი, უნდა მიმართოს მაყურებელს და დაარწმუნოს არხის გამოწერაში. თუ
პოდკასტის დადებიდან 48 საათში არხი მიაღწევს 100,000 მკითხველს, ჩაირიცხება 300 ლარი. ანუ მე, ხო? ხო, აი, მახარ რადგან მასზე შეჩემ. არა მაგებინე დაზეთი ფურცელიც, ხალხო. ძალიან გთხოვთ, ვინც უყურებთ ახლა, ვინც სადა კამერა, რომელ კამერაში ვიყურებთ? ესა, ხალხო, ძალიან გთხოვთ, ვინც ახლა ამ გადაცემას უყურებთ და არ გაქვთ ეს არხი გამოწერილი. მათხოვრად. და გიყვართ კალა, რომელიც ახლა აქ არ არის, ან მახარა. არა, შენმე შეისამასლე საშუალებას მე ნუ მიყერებ შენ ამბობ. შენ თავს მიხედე, გაიგე? ეთიზა, მე შემიძლია ნებისმიერი ადამიანი გამოვიყენო ახლა. ხო, ჩემი არავინ არ გამოიწეროთ. მე მიჩნდები. ხალხო, ძალიან გთხოვთ. გამოიწერეთ ეს არხი. ანუ ნაბუზარია. ესე იგი, მე მინდა რომ არა, მაგისაც ჯერ ხომ არ მარგებს. ანუ მე ხო ანუ ავით ზაღლი შეჩემა, რომ 300 ლარი რო არა ვიღო. კაროჩი ჩალიჩობს რომ მე არა ვიღო 300 ლარი და პახოდუ თავის არხი, ანუ არხსაც იდება ეს პოდკასტი. თავისივე ვიგო და რაცა. ისიც არ უნდა, ოღონდ მე 300 ლარი არ. აი, ხალხო, ამის ჯინაზე, ამ პროჭის ჯინაზე გამოიწერეთ ეს არხი და 300 ლარი სახეში უნდა ურტყასო. აი, ქეშად გამოვიტანა. თან 5 ლარიანებზე ბევრი რო იყოს და ცხვირზე ურტყოსო. მაგის გამო გამოიწერეთ ეს არხი. всё. მეგობრებო 48 საათში თუ არავა 100,000 გამწევს და 48 საათის მერე მე მერცხება ეს თანხა. ტყუილია. ძალიან გთხოვთ უბრალოდ 48 საათი. ტყუილია. აი, მე რო ვიყავი აქ შარშან მარტში 64,000 გავდათ. კარგად წინ დასულხარ. ყოჩახ. შეიძლება განასწრება არა და დერბში ვერ მონაწილეობთ, მაგრამ რაღაცა მაინც ვიცით ასე თუ ისე ამ ცხოვრებაში რა. არა, ნუ ჯერ მაინც ისეთი 98 არ არის ისეთი რიცხვი რომ ესე იბლატაო ეხა როგორც შენკი. ო და ასე ხო არის. ბოდიში ეს პოდკასტი დაიდება 300,000-ზე ავედით საეჭოზე? არ მინახავს ხო? კაი, არა ჯანელა რაღაც მეკითხავდა, კაი. ვის ელაპარაკე? მოის ვისაც უსმენდა წრე. აი ეს პოდკასტი დაიდება ხუთშაბათს 8 საათზე და ზუსტად შაბათს 8 საათამდე არის დრო. შაბათს 8 საათზე გაირკვევა 300 ლარით მეტი მექნება. შაბათს 8 საათამდე თუ ავა 100,000-ზე არხი ტატოს ჩაირიცხება ეგრევე 300 ლარი. მეც მოუწოდებ გამოიწერეთ ტატოს თუ 300 ლარი შეხვდება ეს არავისთვის ცუდი არ იქნება და ტატოსთვის კარგი. ტატო შეგიძლიათ TikTok ედიტორებსაც მოუწოდო. ჰა? ბიჭო, აი როგორ ნაკითხი ხალხი ერთმა ან ნახე? რა, რო ეს აიღონ და ხალხ არა, ნუ ეხე. ნაკითხი ხალხი ერთხელ თუ დადგა ნახე? რა, ნახე ჯანელ ნაკითხ ხალხში რო გავედით ჩვენ. ეგ ერთი და მეორე სიამდე შენ მხარეს რო ვართ, მაგას რო მიხვდები. აი, მაშინ იქნებით ეს ნაკითხ ხალხში. ტატოს დაწის. ეგ დაწი და ის აწი. რანაირად ეს გამომწერები ჩვენ წავალთ და შენ დაგჭება. მე რა დამჭირმა გამომწერი, იმიტომ რომ ხალხი უნდა მოგისმინოს და ხალმე უნდა მომისმინოს და აჩიკოს არა და ავი ხალხი უნდა მოусმინოს ხა. ეგრე თუ ითვლით თქვენ ჩვენ წავალთ და გამომწერები დაგცევა რა უხრიხულია მეგობრებო კომენტარებში თუ შეიძლება აუხსნათ ადამიანებს რომ ეს ასე არ არის. აი, შემდეგ თემაზე მაგ ლარზეც რომ მოაგვაროთ. თქვენი ძალა ან ტატოს გონია რომ ხელს გაატკაცნებს ეგრე იქნება მეგობრებო. 49 საათში 48 საათიდან 49 საათამდე აი ამ შუალედში ავიდით 100,000-ზე. რადგან ტატოს ორშაბათობაზე ვიღადავე რომ ვიღაცა მითხრა რომ ამ შარვალზე იყო ბაზარი გაგრას და ვიღაცა კახეულია ჯიბესთან და ვიღაცამ დაწერა რომ დაწერა კი არა ის გამოაგზავნა დონაცია რომ რა არის ეს შარვალი მაინც გეყიდაო რა. და მეთქი რა ჩარიცხე ფული და ვიყიდით და ეგრევე ვიღაცამ ჩარიცხა სხვა. რამდენი? 350 ლარი ჩარიცხა ეგრევე ვიღაცამ და მეორე ეგ ცოტა ხანში 150 დაამატა სხვა ვიღაცამ რომ ანუ მანამდე ვნახე რა ლევისი რაღის მეთქი ვნახე და 500 ლარი ღირდა. რა ამბავია მეთქი და რასაც უზონებდი და ეგრევე ჩარიცხეს ვიღაცამ 350 აღარ მახსოვს. და ის ლევისი იყიდე? არ მიყიდია ჯერ ფიქრობ რა გავაკეთო. ეხა მაისურსაც დაამატებ თუ 100,000. აი, თქვენი ფული მეგობრებო, შარლს რო ურიცხავდით TikTok-ერ ტატოს, რომელიც ითხოვს ყოველ საღამოთი ლომებს და რაღაცებს, წავა ეხა და შაურმაში ჭამს და ბენზინს ჩაასხავს და აი, ჩემს ბოლო ადამიანი ვისაც შეიძლება ეგ დააბრალო TikTok-ი, იმიტომ რომ არც მაქვს. ანუ აპლიკაციაც კი არ მაქვს ტელეფონში, წაშლილი მაქვს შეჩემ. შეგონე TikTok-ზე სხვა რამის აკეთებენ, მაგის გამო გძულს, რომ იქაც შავლის ფულს ითხოვენ. ხო, მე ვიღადავე, მე იმ ტიპს ვეღადავე, თან ვიცე დონაცია გამოაგზავნა, იმ ტიპს ვეღადავე. აქ დონაცია დავამატე. ეგრევე ჩარიცხეს 500 ლარი გამოვყოლდი. და ჩემს კემიკოს თანხა, რომელიც მოიგებს, იმას შეეძლოს ამ ფულის განკარგვა რა. ოღონდ ქველმოქმედებაში. თანხები ყავს, აქ თვის ბოლოს ვისიც მეტი იქნება, იმას შეგვიძლია რომ განკარგოს ეს თანხა. ნაწილ ქველმოქმედებაში. რა რა თქვა? კარგოსაც მეორე ხარისაც ჩაიცხება. არა, ხო და იმას არ თმევს, მოგებული, ვისაც მეტი ექნება და თვითონ განკარგავს.
ამ თანხას. მოვიფიქრეთ ეს იქნება ქველმოქმედებაში ნაწილი 5%. სწრაფად რო თქვა თან. ეს იქნება კომკომპლექსში 5%. გაჭირო ბავშვი შეხება. და 90% რჩება მახარასთან. არა, 85%-ით გავერთოთ. დავიოთ, ვიგულაოთ. აი, მაგიტო არ ჩავერცხოთ ამას ფული ხალხო, იმიტომ რომ წერან თქვა რომ 5% იქით და 85-ით გავერთოთ. ანუ 10% უკვე მოქის და ეგრევე. შეჩემა, შემეძლო 100 ტრაქში გამეკეთებინა და გართობილიყავი, მაგრამ მეცენატი რო ხარ ტვინით და კონები. 10%-ით წავიდა, მახარ 10%-ით წავიდა. უწრფელი ვარ, ბიჭო, გეუბნები 5%-ს დავხარჯავ, ხელმოქმედება. ამიგა, მაგრამ 85%-ს მე შეჩემა 10%-ის ადმინისტრო. რაკინა, გითხრა რომ 2% მოხმარდება დეგეგეს და დანარჩენი ბიჭო 10%-ის ad მოკისტეთქო რა 10%? 5% იქით და 85 ჩვენ გამოვიყენოთ და 10 გადასახადები. რა გადასახადები 10% იბეგრებ, არა, რესტორანში შედიხარ, რო ყიდულობ საჭმელს 18%-ად იხდი. 18 ხო? 10%-ისა წავიდა თქო, მაგას გიგიწევ. საერთო ჯამში 10% გამოდის ამისი, იმიტომ რომ იქ გამოდის 2%-ია ზოგადად შეიძლება დაბალი იყოს და მთლიანი თანხის 10%-ში მე გადავიხდი ყველაფერს. რაც იქნება 100,000 ლარი, 10,000 მიდის საშემოსავლო რაღაცების გადასახადებში, დანარჩენი 5,000 გაჭირებულებს და რამდენი დარჩა? 85, ისა 85,000. 10%-ს ჭამოთ და 85,000 ვიგულაოთ. ხახს რა არ გაუსწორდება. მაგრა გაუსწორდება. მე ვიძახი გულწრფელად. მე შემიძლია ვთქვა რომ 100% წავხედებაში და ჩუმად დავლიო და ვიმალო და ეგრე ვსვა. ამიტომ რო არ დავიმალო იდია. დავხარჯავთ ამ ფულსა, ბოზები ჯგრიალი 80,000. მაიცა, ბოზები უფასოების ხო ვიცით შეჩემა. არა, ეგ კალატოზის შეჩემა აქ ნაგავს საყელზე რამე გვალი იპოვოს იქ ჩაყავს, მაგრამ ის არის რა, ნორმალურად ვიცი. რა ვერ გავიგეთ, ეს როგორ ხარჯავ გასაგებია და საიდან მოდის ეს ფული? ხახის ფულია, ჯანდემ. TikTok-ზე ეგრე, ანუ შენ რა გონი ამის მევშრომო? არა, ხახს ვეთქვი ემიგრაციაში ვინც არის. 20 ლარი აქვს ბოლომდე და ასე შემდეგ აბსოლუტურად ყველა ჩარიცხავს. TikTok-ზე ესია. გაჭირებულს ეხმარებიან, იმიტომ რომ გამდიდრდეს და მე ამ გაჭირებულებმა უყურონ ის რომ დიდარია. დავიგინები. ტიპი მე რაც მაქვს ჩემი თვალით ქრონოლოგიურად რაც განვითარდა ტიპის ცხოვრება როგორ განვითარდა. ცოლქმანი იყვნენ 4 შვილით. ვაიმე, გვენგრევა სახზე. აი როგორი გაჭირებული ვთქვით ბიჭო დაეხმარეთ საწყალი კაცი რაღაცა. არა აქვს საშუალება 4-ში ვერ მუშაობს. ბოლო ლაივი შემხვდა. სახლი ჩემზე კარგად აქვს გადახურული, აშენებული. 2 მანქანა ყავს, 2 გარაჟია გარეთ აშენებული. ოღონდ ეს გარაჟი კაპიტალურად აშენებული გარაჟი არის, ის კი არა ქოხოხა. რიკულები ესე ჯასო. აუ ბიჭო, და მანქანის საბარგული გაღებული სავსე საჭვლით და ამის განხილვას აკეთებს. რო აგიხახო თქვენ თვითიდით აგი? რა გინდა მე შვენიერი ის არის თუ გული იყო და დახმარება ჭირდებოდა და არა ბიჭო, მადლობა დაგვეხმარეთ კი არა. აბა საღამოთი ჩემო ხალხო, ანუ ამზადებს ამზადებს ხალხს რა, აბა ეხა მესამე მანქანა გრუზავი კი რო ეს და კიდე იდეას თუ ითხოვს ეკეტე აი დავსტა ვიცის. ეგ თუ შენ ეს ტიპები ვინც ურიცხავდნენ უცხოეთში ზიან კაპიკებზე. აუ რა მოიღო. კაი, ეხა მოიღებდი ეს. ეხა თემა მოიღე. დაუბრუნდით. ახლა პატარა ეიჯი კონდა. აუ ბიჭო ფარდებიო. ფარდები დავკიდე ფული შევაგროვე. ფარდები ჩემი. რო გადავედი სახში საცხოვრებლად ერთი თვის წინ დავკიდე, ის ზე ძალიან გვაჭერდა რა ხეოდა და რაც ვიპოვე დავკიდე ჩემი. ამერიკელ სერიულ რეკორდსმენს, ამერიკელ სერიულ რეკორდ. გადავედი. სერიული რეკორდსმენი და აი რამ ყველობებში მანახე რა მე წავიკითხე. რამდენი ჩუმად წავიკითხავ. არ გვაქვს ეგო და ჩუმად ჩემს წავიკითხავ. მაინტერესებს. აი რა მაინტერესებს. ასოციაციების თამაში. სტუმარი ამბობს სიტყვას, მახარა და კალა ერთდროულად ამბობენ ასოციაციას. დაშვებულია მინიშნებებით, სტუმარი მოგების შემთხვევაში მიიღებს ოქროს მონეტას. აუ არ გვინდა ეგა რა. ეგ წინაზე მათამაშეთ რო ვიყავი და რაღაც შენ თაღლითობაში. არა, აუცილებლად ჯანე არა. ეგ მოსულ ეგ დანერგილი წესია რომ თაღლითობა მოსულა. იმის მერე სრულყავი ხო კი?
კალა არ არის. შეთამაშებული არ ხარ ტატოსთან? ბიჭო მე ძალიან არ მიყვარს. კალა ძალიან გააფუჭა, ამა კალა გადაიყვანა თავის ხარეს და ისიც თაღლითობს უკვე და. მე ჯერ მაინც ნაცალხარეს და 100-ს მინიშნებას მაძლევს ხოლმე კალა რა აი. მაკდონალდსზე მისული ეს თამაში. აუ ბიჭო კალა რო არ არის ვერ ვითამაშე. რატო არ ითამაშე? აბა ტატოსთან არ მინდა მეთამაშე. მიდი იგებ სამართლიან მოიგო ერთხელ შეჩემ. აგებ რაფს არ აგებ. თუ ჯანალა მოიგო იგებ ოქროს მონეტას მე რა გინდა? არა სადასვან წააგვეგ მონეტები შეჩემ. შეიძლება თუ ვერავინ მოგვიგო სეზონის ბოლოს შენ ვრჩება და შემა და ძმაკაცმა თავისიას მოაგებინა. სეზონის ბოლომდე ცოტა დარჩა ძალიან. ეს ოქროს მონეტა მე უნდა დავიტოვო, იმიტომ რომ იმან თავისიას და რამდენი გაქვს უეხა? ორი, ერთი დაგვრჩა. ერთი მოიგო იმან გუნდიშამ. და რა შეშვება ოქროს მონეტა რა ფასი აქვს რამე? ოქროსია შეჩება. ნამდვილი ოქროს მონეტა შემოიტანე რა დავით. მე მგონი დაკარგა. ხო და ღირებულება რა აქვს? ანუ ოქროს ღირებულება აქვს. ხო და რამდენი აქვს ოქროთი? ნახავ ეხა შემოიტანს. მივიდეთ ოქროს ბირჟაზე მივიდეთ და ხო, აჩიკო მიყიდა საყურეები. კვერცხებს გავდა. რაღაც კვერცხების გათავისუფლდა და ოქროს კვერცხებს გათავისუფლდა. მისცა 3000 ლარი. ოქროს კვერცხის საყურეები, ყაი ბაჯებს რა უკეთიან ხოლმე მოკლედ რა. ხო და ერთი წლის მერე უკან ჩააბარა ყუნწ მოჭრილი რამდენად 600 ლარი. აი 600 შეჩემ. აბა ანუ აჩიკო არის ნებისმიერი ფასეული ნივთის გამაუფასურებელი, რომელიც ერთ წელიწადში იმ კაცს მოხარ რომ ესო შვილო ყუნწებს ყუნწი არის 1.5 გრამი. მოუჭრა. ანუ სუ ოქროა? და ის ხო. მაჩვენე. აი ინტერესი უკვე არის. ეს და რატო არ ვთამაშობთ? რამდენიმე არა ოქრო ჯანელ თქვი სიტყვა ეს არის ახლა აი ეს ბევრი ბევრი რამდენი ჯარჩია ჩააბაროთ კონდე ბევრი რამდენია აი 5000 მინიმუმ ო მე რა ვიცი მე ეგრე ვაფას ჩემთვის შეუფასებელი ესე იგი მე ვამბობ სიტყვას და ამათ უნდა დაიწყოს ასოციაცია ატო მორჩი ხა და იყურე ჩოლებებს მორჩა თამაში და მობილიზაცია გააკეთე გიდიაშენ კალას ძალიან არა შეჩემა ეს უნდა მოიგო ტატო კალას ძალიან გაუტყდება ეხლა რომ წააგო და ეგ მონეტა აღარ მაშინ მოთამაშებ შეჩემა ეხლა მაიძამაიც მე არა უბრალოდ იყავი კონცენტრირებული რა ჯანო სიტყვა მაკრატელი იმის გარეშე რა ზარზე იმის არა სიტყვა გამეორების უფლება ხომ აქვს მაკრატელი არა რაღაც ამიშა მაკრატელი აჰა ნივთი უნდა ვთქვა აუცილებლად პასუხად სიტყვა არა სიტყვა ჩვენ ფეხბურთელი თქვი თუგი მაკმანამანი თქვი ზენგერ აუთხი ჯანო ვახარას მოყოლეს ვიცი არ უყურებ გაიგე გათვალეთ გაი ჰა სადაც განიხილავს ისე არის ვიტურგუნები ესე რომ იყურებს რა და დათურგუნული ვარ შეძახ ხარ დეგი ზათა ხარ ბიჭო მაკრატელი ლადო რავი მე მგონი ლადო ჩემია დავე მიდი სამ 1 2 3 ქაღალდი იგივე არ არის ორამდეა თამაში მოიცა იგივე არ არის ქაღალდია ფურცელიო ერთ იგივეა ცოტა საკამოთ ვამბავი საკამოთ ქაღალდია ფურცელი ერთ იგივეა სიტყვა უნდა როგორ გეკადრებათ ფურცელი არის ქაღალდისგან დამზადებული რაღაცაზე წერ ქაღალდი არის ტუალეტის ქაღალდი გაზეთის ქაღალდი და ასე შემდეგ აუ კაი A4-ის ქაღალდი არ ქვია A4 ქაღალდი არა ხო მაგრამ A4 რო გეთქვა და A4 ქაღალდია არა მე მაინტერესებს A4 ქაღალდია ფურცელი ხო არ არის A4 A4 ხო არის ქაღალდი ფურცელია არა მაგრამ როგორ A4-ის რა ქვია მაღაზიაში მიდიხარ A4 ფურცელი თუ A4 ქაღალდი ასე ვუბნები ფურცელს ვეუბნები A4-ის შემთხვევაში მართალი ხარ მაგრამ გითხრა ფურცელი რომელიც არ არის ქაღალდი შენთან მაგრამ მაგალითად ის მინიშნებაზე ბაზრო შეკარგო A4-ო მინისტებას მეუბნები და ფურცელსა მოპერეს შეჩება ქაღალდი თქვი რა A4 ფურცელი არ გამიგია მე შეჩება A4 ქაღალდი ვიცი მე ვიცი რომ A4 არის ქაღალდი არა ფურცელია A4 ფურცელი არ გამიგია ყველაფერს ქვია ფურზე ვეულის ფურცელი არის რა ვეულის ფურცელი ქაღალდის ფურცელი ალუმინის ფურცელი
არის ალუმინის ფურცელი. აი ჯანელა იგებს 1-0-ს, თამაში არის 2-მდე. აი ჯანელა ჩაეთვალა. თამაში არის 2-მდე. ხალხმა გადაწყვიტოს ქაღალდი და ფურცელი იდეურად. თუ იდეურაზე არ ვთამაშობ. ჩვენ ვთამაშობ სიტყვის აი A4 სიტყვის დამთხოვაზე. ქაღალდი. პირველი ქაღალდი. რა ქაღალდი. A4 ქაღალდი. ეგ არის ფურცელი. ქაღალდი. Double A საბეჭდი ქაღალდი. ქაღალდი A4. ამის თაბახის ფურცლები A4 კი ბატონო, აი აქაც თაბახის ფურცლები. აი შესტომის უფლება აღარ გაქვთ ფურცელი. და ჯანელა ამბობს ეს A4 როდის უთხრა ვერ შევა. თქვა. აი ფეხბურთელებზე ლაპარაკობდი ჯეიმს A4 მეთქი ესე უთხარი და ეთლიან სიტყვაში გაიგეთ. ჯეიმს A4 მეთქი, ანუ პაუზა გავაკეთე, ჯეიმს გაიგებდით და 4 ცალკე და A4-ს დაიჭერდა მარტო გოუთი და გოუთმა დაიჭირა. ვა, ოჩა. მაგრამ შენ თვითონაც. არა, ქაღალდი, ბიჭო, ვაფშე იგივე ხა, არასწორი გვექცევი აჩი, მაგრამ კაი. სიტყვის დამთხოვაზეა. ხო, მაგრამ მართალია, ქაღალდი ფურცელი ერთი შეჩემო. ანუ მათ ასოციაცია მან თუ კი, ანუ ასოციაციით მოდი ესე თქვა. კარგი ბიჭები ხართ, მაგრამ არ გეცნობ. ხა ვჯანდილა, რა ჩაეჭიდა ოქროს მონეტას. მიდი მიდი. ძაბრი. ძაბრი? დიახ. ოპა. ძაბრი? შოულებრივი ძაბრი თუ ღრმა ძაბრი? როგორი ძაბრი? აუ ძალიან, აუ ვაი. აუ ერთი მე ეგრევე თავიდან მე ერთი სიტყვა მომივიდა მარტო თავში და ვერ მიგებია სხვას ვერაფერს ვერ. ამდენიც არ უნდა ახლა מחარაი ვერ მივიყვან სხვა სიტყვამდე. ეს ის მომენტი არ არის, სადაც უნდა გარისკო და რაღაც 1-0-ს აგებთ. მართლა დაგვეძნა მეთქი. ვაი ბიძია. იმენა ვაი ბიძია. და არ შეიგიძლია რომ უხმოდი. არ ვიცი ეს მინიშნება თუ არის აზზე არ ვარ შეჩება რა მინიშნება? ნიშნება რა. ზაბავს არ ვიცი რა მინიშნება შეჩება. ვაი ბიძია რა მინიშნება არ ვიცი. ძაბრი არა? აი ერთი სიტყვა მაქვს მარტო გაუშვით რა. არ შევიცვლი ამ სიტყვას. დავითვალო? არ ვიცი, მზად ხარ? ამას ვიტყვი ყველა ვარიანტში. ორივე უნდა თქვას რომ მზად არიან. ავიდან ვიტყვი. მზად ხართ? დაუთვალე. 1 2 3 ღვინო. ო შეჩემა პირველივე წამზე ღვინო მომივიდა ძაბრი. რა ვაი ბიძია, ვაინ ბიძია მეთქი შეჩემა. ვაინ ბიძია? ახე არ ვიცი რას ნიშნავს ბოზი. ძაბრი ჩემთა პირდაპირ ღვინო არის, მეტი არაფერთან გორელი. ღვინოა შეჩემა ეგრევე. ვაინ. აუ შეჩემა. რა თმინდა და მინიშნება ძაბრზე ღვინო მომივიდა ეგრევე თავში. რა და კამ. ესო მინიშნებას მაძლევ და დამძაბა რომ მეთქი რაღაც სხვა სიტყვას ხო არ ამბობს თქო. მე დაწამული ყავ რომ მაგ ეგ სიტყვას ფიქრობდი შენ და? აი, მოდი ახლა ისეთ სიტყვას ვიტყვი, რომ შეიძლება ახლა რო არ ვიცი თუ ის არის, თავიდან რა თქვა. არ იცოდეს ან სხვა რამე ეგონოს. მიდი. ტორსი. რა არის ტორსი არა? არ იცი რა. ტონუსი? თითქმის. აუ ხო მინიშნება ხო მოვიფიქრო. ხო არ იცის მაშინ ვერა ხო. ეგეთ წესია სამწუხაროდ თუ არ ვიცი. სიტყვა უნდა იცოდეს. ცოტა მარტივი რომ მოვიფიქრო ჭანელ. აი. ტატო შენ ყავყურადღებს. იდაყვი. ტორსი არის. იდაყვი? იდაყვი, მიღებულია. იდაყვი. იმენა. ჯანელ, შენ შეგიძლია დაუბრუნო. თუ მიხვდი რაღაცას ანიშნებს, კონკრეტულ სიტყვას რა. შეგიძლია დაუბრუნო. ოღონდ ახსნა უნდა მოაყოლო რა. დაუშვათ ვერ მივხვდი, მაგრამ მე აღმოჩნდა რომ ანიშნე. მე არა. თუ ეხა მე ხესავით ვდგევარ ეს და არაფერს არ ვიზახი, პროსტა სიტყვების ჩამოთვლა არ შეიძლება რა. კეთი, დავთვალო? რავი. მოიცა. მიდი. ვერ მიგრამიშა. ამას არაფერი არ მიუნიშნებია და იმას ვერ უყურებ ახლა მას შედი რა. დათვალე მიდი. მე არ მინიშნებია არაფერი. ბუსის არა. მე არ მინიშნებია ოსნისო. რავი. 1 2 3 ხელი. კოჩახ თქვენია ოქროს მონე. მიანიშნა იცი? ხესავით არა, ხესავით რა. ხესავით რა. ხესავით არა მე ესე ხელი. შენ იქით იყურებოდი და დავაზუსტებია რომ ხელი მეთქი.
გადავჩით მეგობრებო. მართლა ჯანელს უბრალოდ წაიღე და თან ეხა დერბი არ არის მარტივი, ხო ხტები? ანუ ეს ცოტა სხვა ლეველის და არა, ეს არის. ღვინო მართლა მინიშნების გარეშეა. შენზე აწყობილი თამაში. შენი ღვინოში პაპა ჩემი გამახსენე ძაბრი მოიტა. იყო რა. რატო ძაბრი ეგრევე ღვინოზე წავედი, ეგრევე ღვინოზე წავედი. თემები ამოვიღოთ. ძაბს ვიყენებდით ხოლმე. გაგვეწელა ცოტა. ჯანელაჯერი. აი აზრია. როგორ არ შეფული იყოს? შეკითხვა ჯანედას დაახლოებით რამდენ განსხვავებულ პროექტში ხარ სტუმრად ნამყოფი და ყველაზე უცნაური რომელი გახსენდება? დენში იქნება შენამყოფი. ბევრში ვარ და ბევრში ვარ ასევე პირველი სტუმარი რომ მე ვიყავ. აქაც ფუ პოდკასტშიც ხომ მე ვიყავ პირველი. მეორე? მესამე. შეჩემა რამდენი იყო? თქვენ გუთხარით პირველი ვიყავიო. რავი, წინაზე რომ ვიყავი, მოსული მითხარ. სპორტის აგენტებში, ხო. ნუ ეს გადაცემა იყო სხვა სახელით. მაგრამ მაშინაც ძალიან ვაფასებთ ხოლმე ადამიანებს, ვინც აი პირველი რომ რო არის ის სად მიდის თანამ საგიჟეთში რომ მოდის და მაინც რომ მოდის, ეგ არის ძალიან დიდი დაფასება ადამიანის მხრიდან და მაგისტრის მარტო მაგისტრის გეკოსნის ჟანრ შევგან სხვა აბსოლუტურად არაფერს გამოაგიხსნი მადლობას. მე ვარ უცნაურ რაღაცებში ვარ ნამყოფი, იმიტომ რომ მე იუმორისტი ვარ და რეპუტაციულად აი რას სულელეც არ უნდა ვთქვა, არ დამარტყამს რა, იუმორისტია რა უნდა ვქნა. იგივე აი ხო არის ხალხი, ვისაც ეშინია რომ არ გაუტეხონ სოციალური ქსელი. აი მე რო გამიტო რაც არ უნდა დებილობა დაწერონ რა მე. ხო, არაფერს. და რო დაიბრუნდა მე გამიტეხეს ვარ სიტყვიდაზე. ხო რა, იყოს რაც წერია ჯანდაბას. უცნაურს გავიხსენებ. მანამდე მეორე კითხვა ამოვიდა, ვინ იყო შენთვის ინსპირაცია ყველაზე დიდი წყაროს ცხოვრებაშიო? ჯანას ბავშვობაში მე პატარა ვიყავი, მე გამოვირიცხე. გამახსენდა. კავენის სათამაშოდ ვართ მოსკოვში, გვაქვს თამაში და მოდის მალხაზიშვილი და მეუბნება რომ რადიოში გვეპატიჟებიან სტუმრად მოსკოვში. ოღონდ დარწმუნებული არ არის თვითონ რომ მიაგნებს იმ რადიოს. და სიტუაცია როგორ იცი ახალი აფეთქებულია ვოლგოდონსკში რაღაცა კორპუსი და ყველგან პოლიცია დგას რა და ჩემი ცხვირის გამო ყველა ნაბიჯზე მაჩერებენ, წამიყვანენ პოლიციაში. შემიმოწმებენ პასპორტს, იმას გადარეკავენ სასტუმროში 1 საათი გამაჩერებენ და გამომიშვენ პოლიციიდან. იქ კი არ მივყავოთ საიდანაც წამიყვანეს. იქიდან მე ცალკე უნდა გააგნოს ადმინი ხა ამასობაში სხვა გაჩერებს და მიგათრებს და დარწმუნებული არა ვარ რომ მივასწრებ რა ამ რეჟიმში რადიოში. და ვიღაცა იყო კიდე, ხო, გიგა ნასარიძე და მალხაზიშვილი და მე მივედით ტრამვაით ამ რადიოში. და ეს ნაძეში და აღმოჩნდა ტელეკომპანიაც არის, მირი ერქვა, იყო SNG-ს ქვეყნებისთვის. და იმის რადიო იყო და რეკავდა რუსულენოვანი SNG-ს მაყურებელი და რაღაცებს გვეკითხებოდა რუსულად. პირველად ვილაპარაკე რუსულად მაშინ. თან ესე რა, ვიღაცა რო რეკავს და რამდენი ქვეყანა გისმენს კაცმა არ იცი რა. და ცოტა ნერვიულია ჩემი რუსულის გამო, ხო, იმიტომ რომ რუსულს კი ვსწავლობდი, მაგრამ ერთი დღე არ მიცხოვრია, ეხაც ეგრე ვარ, რომ სულ რუსული დამტირდა. ეს რამდენი წლის იყავი მაშინ? 26. ხო, ანუ ერთი დღეც არ მიცხოვრია რუსულენოვან გარემოში და ამიტომ ეგ ენა არ მაქვს ახლა გაწაფული. ვიღაცა მელაპარაკება მესმის, ფილმს, წიგნს, რაღაცებს, მაგრამ მე თვითონ რომ ლაპარაკობ, ქართულად მჭედავ ხანდახანდა რუსულ აქცენტზე თავიდანვე შევეგუერო დანებდი. შენ ხომ მომიწვიე ძმაო. აქცენტი შენი სანერვიულოა. მაგრამ კიდე კავენში მე ხონა გამოსულიყავი რუსულად, ესე იგი ვარჯიში გამოვიდა სავითა რა. კავენში მე არ ვიყავი ხაზის მოთამაში. მე ისე სცენარისტი და კითხვა-პასუხზე, ნუ პასუხს მე მოვიფიქრე, მაინც სხვა პასუხობდა. ვინ იყო შენთვის ინსპირაციის ყველაზე დიდი წყარო ცხოვრებაშიო ჟანრი? ეს ძალიან რა მიმართულებით? ფიზიკა უფრო. აი ის არის იყო ჩემთვის. ხო არის ძალიან ხშირად მაგ დროს პასუხო რომ მამა. აი მამა ჩემი. ის იგულისხმება რა, ანუ პროფესია იუმორისტი. ნებისმიერ სფეროში ყავდა ვინმე კუმირი? ზოგადად ვიკითხოთ.
იმაში კი იუმორისტებში. ვინ? ბევრი ვიღაცა მომწონა. ნუ ქართველები თუ ისინი სხვადასხვა ქართველებიდან ნუ დუმბაძე ჩანტლაძე იმიტომ მეტი არც იყო ჩემ ბავშვობაში ეგ ორი კაცი იყო ის ერთი წერდა მეორე განასახიერებდა და წერდა ასევე როგორც ჩანს თვითონ წერდა ზუსტად არ ვიცი მაგრამ სხვასო და ეწერა ცნობილი იქნებოდა ანუ საბჭოთა მარკ ტვენი მომწონდა და წერილები ანუ ხო, წერლები და ამერიკავენში იყვნენ რა, ბევრი იყო, ეხლა მთელი შეიძლება შემოქმედება იმისი არ მომწონდა, მაგრამ მაგარი რაღაცები აქვს გაკეთებული, რაც არ მოვიწყდება და სასაცილოა. ზელენსკისაც აქვს ეგეთები მაგალითად მახსოვს. ერთი ხუმრობა ქონდა ეგეთი. შენ მოგეწონე. მაგათ გუნდს ხვდებით და ზელენსკი დგა ხაზი იცი რა არის ეს დგანან და ხო და არის შემომსვლელები და ვიღაცა შემოდიოდა და კითხულობდა რომ ეს თბილისის უნივერსიტეტის გუნდიო სად არისო და ტიპასუხობდა რომ ისა გუზძიკი არის რაღაც ყვავილი გუზძიკა ხო გვირილებიო იყიდებაო სასტუმრო ექსპრესთან სასტუმრო ექსპრესის შიო ესე პასუხობდა და გადიოდა ის კაიგე არა ეს იყო დასაწყისი თურმე მე რაღაც ხდება მე ისე შემოდიოდა უიო ჩვენი გუნდის გოგოები სად არიანო მართლა ვერ ხედავ შეიძლება მეორეფო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტიო ცხოვრობს სასტუმრო ექსპრესში. გაიგე? გოგოები თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიჭებთან გაგვექცნენ, ესეთი იუმორი. ნორმალურია. იმიტომ დროისთვის ქართველები ყვავილებს ყიდნენ და ხო, ყვავილებს ყიდნენ, ეგ ძალიან ძველი სტერეოტიპი იყო რუსული. ხო, ყვავილებს საზამთრო და რაღაცა. საზამთრო და ქუდი და ყვავილი. თანამედროვე კავენზე რას ფიქრობ? აი ხა დღესაც არის რაღაც პროექტი. ხო. თუ თანამედროვე კავენი რომელი ქართული რუსული ქართული ლიგა ქვია მე მგონი კაი რაღაცა ტრამპლინისთვის რა რომ მე სამსახური იშო ჯანელ არ ფიქრობ რომ ცოტა მოძველდა ეგ ფორმატი კავენის ფორმატი ხო ტრამპლინად გამოდგება თქო თორე ადრე ტრამპლინათაც სხვა რაღაცა ხო არ ჯობია აი არ მაგასაც არ ვიცი აი რავი ტრამპლინი ესეთი რაღაცაა რომ ტრამპლინი ჯობია ხო ნებისმიერი ხო აი ბაში ზამთრის სახეობაში ტრამპლინით ხტომას რითი შეცვლი ტრამპლინს ვერაფრი ხო და თუ ტრამპლინად შეგიძლია რაღაცა გამოიყენო ესე იგი შეგიძლია გამოიყენო ტრამპლინად და მორჩა აი კალატოსო შავლაკათა აქ იუმორიაში მონაწილეობა და დიდი მადლობა ჯანელ დიდი ბოდიში და თითქმის ვერავინ ვერაცდა რა მე ავწდი მეც ავწდი მაგრამ აი ბევრი დათოც აცდა მე ზასტრანი იქნებოდა იუმორიაში რატო უნდა ყოველში კალატოზი იყო შეჩემა და ვიქო კალატოზი პაროდიას მაინც აკეთებდა მე აკეთებდა შო პროსტა აი ბებრებს მე ვეუბნებოდი არ წახვიდე თქო და შენ ხო გეოგრაფია კარგად იცი თუნდაც გეოგრაფია პეტერბურგიდან გამომდინარე მათ შორის რუსეთის გეოგრაფია იქ ისეთ ქალაქები თამაშობენ ამ ბოლო წლებში რო არ გინახია 10 წელი რომ ის ქალაქებიც არ ვიცოდი გეოგრაფია მეც კარგად ვსწავლობ გამოიწია რუსეთი ერმი და რაღაცები ადრეც იყო ერმი ახლა ის მეგაპოლისია და კოსოკავიცკიდან არიან ორი კამიზიაკი ნიაგანი და რაღაც ნერიუნგრი და ესეთი ქალაქები თამაშობენ ეს აღადაობა ის იმას ნახულობდი ერთ ხადრე რა ქალაქების რაოდენობას მილიონი ქალაქების რაოდენობას ძალიან ბევრია 20-მდეა არა მე მგონი მეტია კესმის თუ 500,000 ორ საბათობარო ძალიან ბევრი ქონდა ეხლა წეგანდელი არ ამთავრებს გაიგე რა აშენ ამთავრებდი რაღაცებას არა დილამდე გუგუნებთ მიდი რატო ანუ მე ეს ვარდისფერი მაისური და შენ ოქროს მონეტა არა ოქროს მონეტა ეს უნდა შემინარჩუნო ბოლომდე ერთი წამი ჯერ თლაჩენი არა რაღაც ერთი წამი ხო და ეს ქალაქებს ნახულობდი მე 500,000-იანები იყო და აი 20-ის მერე უკვე რო არ გამიგია ქალაქი რა და 500,000 კაცი რო ცხოვრობს 400,000 კაცი მე მგონი მილიონიანებიც იყო რაღაც ქალაქები რომ ვაფშე არ გამიგია არ ხორებაში არ შემოგვიდა გუნდი არ ყოფილა იქ ნასაბურთო არაფერი არ ყოფილა კავენში არ უთამაშია რაღაცა ქალაქია რა ვაფშე არ გამიგია არასდროს და 500,000 კაცი ცხოვრობს
მილიონიანები გეცოდინება ყველა. საბჭოთა კავშირში იყო 20 სულ და მე არ მოიმატები. მინდა შეგახსენოთ. არა მართლა ზუსტად. ალბათ 500-იანი. დაბლა მოცემულ ლინკზე შეგიძლიათ რომ ჩაოლებრივ ბოტმის კარში ვაწყობთ. დაბლოკობით მოცემულ ლინკზე მაგიდის დერბზე შეგიძლიათ გაიაროთ რეგისტრაცია და მოხვდეთ ფინალში რა იდეაში თავარ მაგიდასთან. შეგიძლიათ მოხვდეთ ძირითად ტურნირში ამ გავლილი დაბლა ლინკზე გადასვლით და next-ით იქ რაღაცები იქნება ჩასწერი. სახელი გვარი უნდა ჩაწეროთ რა რა. შეგიძლიათ მოხვდეთ ფინალურ მაგიდაზე, სადაც დაჩანაკებულ დატოს მოუგებთ და 4 ბორბლიანი მანქანით გაგუსლავთ საკუთარ საცხოვრებელ სახლში, რომელსაც მოიგებთ ჩემთან უკვე საერთო კაცის არხზე და ცხოვრება თქვენ გექნებათ დაწყობილი მანქანა, სახლი და ჯანელო კიდე ოქროს მონეტა ვერ მოიგო სამწუხარო. ერთი რჩევა უთხრათ ამ ხალხს, ვისაც იქ მაგიდის დერბიში უნდა. იმიტომ ერთმა მკითხა, რომ ეს შენო ქართულ თემებზე კარგად თამაშობ და სად არისო ეგ ხელმისაწვდომი ეგ ინფორმაციაო, რომ ჩვენც წავიკითხოთ ხოთა და კაი შედეგები გქონდეს. ინტერნეტში არ არის. ხო, ქართული ფეხბურთის შესახებ ძალიან ძნელია ინფორმაციის მოპოვება. მაგრამ მოიცა რჩევა მივცე ხალხს რომ მომიწვიე მაგ ხალხისთვის რაღაცა კაირო თქვა. მე რაც ისინი მაგ ეს ინფორმაციები საიდანაც ვიცი ფეხბურთის ფედერაციაში გამოდიოდა ხოლმე წიგნი, ცოტა უცნაურად გამოდიოდა ეს რევა შენგელიას ყოველწლიური ფეხბურთის ყოველწლიური წიგნი, რომელიც არ იყიდებოდა. ეს უცნაური კაცი ავტორი. იყიდულობდი. რაღაც პერიოდი იყიდებოდა 1-2 ჯიხურში. ესე არ იყიდებოდა ქსელში და ეხაც გამოდის და არ იყი. ეხა საერთოდ აღარ იყიდე. გამოდის კიდე. კი, თუ ფედერაციაში მოხვალო მოგცემთ. ესეთი ის. ციგნი არსებობს რა. არსებობს წიგნ სერია რაც ყოველ წელს გამოდიოდა. მე პირველი არ მქონდა და მაგრამ იტყდებოდა მეორედან დავიწყე. 92 წელს გამოვიდა მეორე და ეგ მქონდა და ქართულ ფეხბურთის ყოველწლიური წიგნი იყო და მეორედან მოყოლებული სულ ყიდულობდი ყოველ წელს. შანსი არ იყო რომ გამემაზარა. აღონ მე ყიდულობდი ბუკიას ბახთან ბახტრინოს. ქუთაისში ჩამოდიოდა ერთი ცალი და მე ვყიდულობდი. ცოტა იყო. ცოტა გამოდიოდა. ეხლა თუ გამახსენდა მე რომ სადღაც იყო რომ აღარ გაიყიდებაო თუ ასე მარტო იქ დარიგდებაო თუ ფედერაციაში არ იყო. ხო, ეხაც მე მგონი ეგრე მუშაობს რომ თუ იქ მიხარ ერთადერთი რომელიც ქართულ ფეხბურთს ჩემპიონატზე ფეხბურთს სტატისტიკას უნახავდა და სტატისტიკა არსებობს მაგკაცის დამსახურებით მართლაო. მე იმდენად არის შევებოდა ახლა კაკრას რაც გვათამაშა აჩიმ ეგ ინფორმაცია მე მქონდა უსტარული. ანუ ჩემი მქონდა რა. აი შენგელიას წიგნებში ხო ეწერა ვისამდენი გოლი აქვს. კი. ასო სტატისტიკას ხო ეწერა სულ და ამოწერილი მქონდა. და რო არ დაულოდებოდი გინდა თუ არა წიგნის გამოსვლას და ვაი და აღარ გამოვიდეს შემდეგი და რაღაცა ფანქრით მეწერა ტიპების გოლების რაოდენობა, ტიპების გასწრები. და მე ვასწორებდი რა, იაშვილი მაქედან მახსოვს, ხო 99 მქონდა თუ რაღაცა და მეგონა რომ ასში მაგიტოვა ექნებოდა შესული. ძალიან ადრე წავიდა, ძალიან, აი თინეიჯერი აღარ იყო, მაგრამ 21-იან. ლევერკუზენთან რო გაიტანა მე წავიდა. პატარა იყო. გერმანიაში. წავიდა გერმანიაში და სულ იქ იყო რომ ჩამოვიდა თან პირდაპირ აქაც არ ჩამოვიდა, ჯერ ბაქოში თამაშობდა, კაი 35-მდე იყო უკვე რომ ჩამოვიდა. ხანი ითამაშა მე და გაუდანია ის 20 თუ 21. ხო, 19. თუ 19 ხო რამე იყო საჭირო. მოკლედ ხალხო, სხვა იმას ვერ მოგცემ წყაროს. ქართული თემები თუ გინდათ იქ არის. ინტერნეტში სამწუხაროდ ჯერ კიდე არავინ არ ზრუნავს იმაზე რომ ეგ დიჯიტალში შეიტანა. ვიღაცამ რომ აკინძა არტვის თავენ. ხო, ოდესღაც ალბათ ფედერაცია თვითონ გააციფრულებს და ატვირთავს, მაგრამ ჯერ არ არის. ძალიან მაგაზე ვატრაკებთ სულ მე და კალა რაღაც ამაში რომ ეგ აზარი მე შეხვდა ორი გატრაკება რომ წიგნი გამოუშვით დიჯიტალზეო. არა, წიგნი გამოშვი დიჯიტალზე არა, ვიკიპედიაში რომ მოიპოვებოდეს ინფორმაცია მაგალითად. გასაგებია. კარგი იქნებოდა. დაგემშვიდობებით.